მოგესალმებით, მოხარული ვარ თქვენთან. მეორე დრო მიწევს. შეხვედრა კავკასიელებთან შეხვედრა ყოველთვის სასიამოვნო არის ჩემთვის. შეგახსენებთ, რომ პირველ ექსპედიციაზე ჩვენ ვისაუბრეთ 19 საუკუნის იმ ფრანგულ ჟურნალებზე, რომლებიც თბილისში გამოდიოდა, განსაკუთრებით ერთ მათგანზე, რომელიც მე მაქვს შესავლილი, ლე კოკაზილუს დღე. და დაგპირდით, რომ დღეს ვილაპარაკებდით უკვე გერმანულ გაზეთზე. ის იყო ჟურნალი, ეს არის გაზეთი. მრავალგვერდიანი ჟურნალს გავს. ჟურნალს გავს და ბიბლიოთეკებში ჟურნალების ნაყოფილება შეინახება. აი, გაჩვენებთ, აი ეს არის პირველი გვერდი, პირველი ნომრის პირველი გვერდი გახლავთ. კავკასიისა პოსტ, გოთური შრიფტით იბეჭდებოდა ეს გაზეთი. ლათინური შრიფტის ერთ-ერთი სახეობა გახლავთ, გოთური შრიფტი. ლათინური შრიფტის ასონიშნები ისეა დაკლაკნილი, რომ ძნელი საცნობია, თუ საგანგებოდ არ ახარ გავარჯიშებული მის კითხვაში, გოთურის კითხვაში გაგიჭირდება წაკითხვა. აი, ასეთი გახლავთ გოთური შრიფტი სათაურზე ჩანს კავკასიისა პოსტ წერია. ქართულად ეს არის კავკასიის პოსტა. იმ ჟურნალის სათაურშიც, რომელზე წინა ლექციაზე ვილაპარაკეთ, რომ და ფრანგულ ენაზე გამოდიოდა და ამ გაზეთის სათაურშიც კავკასია ფიგურირებს. ის გახლავთ პირველი ფრანგულენოვანი პრესის ორგანო მთელ კავკასიაში და ეს გახლავთ პირველი გერმანულენოვანი ორგანო მთელ კავკასიაში 1906 წელს დაარსდა. ეს უკვე მეოცე საუკუნე არის დაწყებული. განსხვავებით ფრანგული ჟურნალისაგან, რომელიც თლიანად ორიენტირებული იყო კავკასიელი ხალხების კულტურაზე, ამ კულტურის პროპაგანდაზე, ფრანგულენოვან კითხველში ევროპაში თუსაცა იქნებოდა ეს, განსხვავებით ამისაგან, ამ ჟურნალისაგან, ეს გაზეთი, ამ გაზეთს უფრო სხვა დანიშნულება ჰქონდა. ის უნდა მომსახურებოდა კავკასიელ გერმანელებს, კავკასიაში მცხოვრებ გერმანელებს. ეს მათი ორგანო იყო, მათ ინტერესებს უნდა მომსახურებოდა და ისი პირდაპირ დანიშნულება ამიერკავკასიის მაშინ ახლა სამხრეთ კავკასიას ვამბობთ, მაშინ ვამბობთ ამიერკავკასია. ამიერკავკასიის ასე ვიტყვი მიჩვეული ვარ, ამიერკავკასიის ხალხთა კულტურების შესწავლა, პროპაგანდა, ეს მისი პირდაპირ მოვლენა არ გახლდათ, მაგრამ მაინც საინტერესო მასალები დაიბეჭდა ამ ხრივ, კავკასია და კავკასიელების საინტერესო ტექსტებით არიან წარმოდგენილი ამ გაზეთში და ეს პირდაპირ შემიძლია ვთქვათ, ერთადერთი კაცის დამსახურება არის არტურ ლაისტისა, რომელიც ცხოვრობდა თბილისში, სწავლობდა ქართულ ენას, სწავლობდა სომხურ ენას, კავკასიის კულტურას, მცირე ხალხების კულტურებით იყო საზოგადოდ დაინტერესებული. თბილისის მკვიდრი იყო უკვე ამ დროისათვის. კარგახანია, მე-19 საუკუნის 80-იან წლებიდან ის დამკვიდრდა თბილისში, თბილისელი გახდა და 1906 წელს მან მოახერხა თავისი რედაქტორობით გამოეცა აი ეს გაზეთი. მცდელობა ადრეც იყო, მე-19 საუკუნის 80-იან წლებში უცდიათ გერმანელებს დაიარსებინათ თავიანთი გაზეთი, მაგრამ ვერ მოუხერხებიათ ეს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ ადრე ნათქვამს, რომ გაზეთის გამოცემა დიდი მოვლენა იყო იმ დროს. ისე არ არის ახლა, რომ წამდაუწმ შეგვიძლია გამოცეთ გაზეთი, ჩვენ ყველა სახლში შეგვიძლია გაზეთი გამოცე და არაფერი პრობლემა აღარ არის დღევანდელი ტექნიკის პირობებში. მაშინ ასე არ იყო, ძალიან დიდი მოვლენა იყო ეს, რთული იყო, ძვირიჯდებოდა. რაც თავარია, უნდა გაევლო ცენზურა, ცარისტული ცენზურა. ერთ-ერთი უსაშინლესი ცენზურა, რაც კი არსებობდა მსოფლიოში. საშინელი ცენზურა. ეს უნდა გაევლო. ძალიან ძნელი იყო შეიტანდი განცხადებას. თქვათ, გაზეთის გამოცემა დაარსება მინდაო და წლები უნდა გასულიყო, რომ თანხმობა მე არ მიიღო, ან არ მიიღო, რთული ამბავი იყო. სახსრები, განსაკუთრებით ჭირდა სახსრების მოპოვება ამისათვის. კი დაარსდა კავკასიის პოსტი, მაგრამ თითქმის ყოველ მესამე ნომერში წუწუნი არის იმაზე, რომ ფული არ ყოფნის, ხელმომწერები ცოტა ყავს, შემოწირულობები არ არის და წდებოდა ხოლმე
გამოცემა გაზეთისა. რამდენიმე თვით ზოგჯერ ნახევარი წლითაც შეწყვეტილა, მაგრამ კვირაში ერთხელ მაინც მეტნაკლები სისტემატურობით გამოდიოდა. წარმოიდგინეთ ახლა თქვენ კვირაში ერთხელ თბილისში გამოდის გერმანულენოვანი გაზეთი, რომელიც ვრცელდება მთელ რუსეთის იმპერიაში, ვრცელდება დასავლეთ ევროპაშიც და არხი, შესანიშნავი არხი გაჩნდა იმისა, რომ აი ამ დაკავშირებოდა კავკასია ევროპას და რუსეთის იმპერიის შორეულ ქალაქებს, ბალტიის პირეთსაც მათ შორის. ეს ყველაფერი კეთდებოდა იმისათვის, რომ კავკასიელ გერმანელებს ჰქონოდა თავიანთი გაზეთი. კავკასიელ გერმანელები ვინ იყვნენ, ორი სიტყვით გეტყვით, ეს უჩემოდ კარგად არის შესწავლილი ეს საკითხი, ამაზე ტომები არის დაწერილი, ძალიან კარგი გამოკვლევები არსებობს. ახლა მე მაინტერესებს, თქვენ თუ იცით რამე ამის შესახებ, რომ საქართველოში არსებობდა დიდი გერმანული დასახლებები. საქართველოს კავკასიაში, საქართველოს და აზერბაიჯანში. გაგიგიათ ამის შესახებ რამე? გაგიგიათ. თბილისში საცხოვრობდნენ თბილისში ეს გერმანელები, აბა ეს თუ გაქვთ გაგონილი და ყურმოკული. მთელი პლეხანოვი იყო გერმანელების, გერმანელ კოლონისტების უბანი. არა მარტო პლეხანოვი, სამტრედიის ქუჩა რომ არის დიდუბეში, აი ის არემარეც თბილისის ახლომახლო სართიჭალასთან იყო მარიენფელდი. 10-12 კოლონია იყო, კოლონიას რო ვამბობ, ეს ნიშნავს ახალშენი დასახლება გერმანელების. აზერბაიჯანში განჯასთან იყო ჰელენენდორფი. აი ასეთი უცნაური დასახლების სოფლები გაჩნდა თბილისში მის გარშემო და აზერბაიჯანშიც, ანუ კავკასიის მხარეში. რატომ მოხდა ეს ამბავი? ხო, თბილისში მათი კვალი კიდევ დარჩა. აი ძველი მაიციან კიროჩნს ვეძახოდით ერთ ადგილს, მარჯანიშვილის მოედანთან, რომელიც გერმანული კირხედან, ეკლესიას ნიშნავს, კირხე, მათი ეკლესია იყო იქ, რომელიც დაინგრა შემდეგ გასაბჭოების ხანაში. კუკის სასაფლაო იყო მათი სასაფლაო და იქ იყო ეკლესია, პეტრე პავლეს ეკლესია, ასევე გერმანელი კოლონისტების აგებული იყო. ჰქონდათ სკოლები, ჰქონდათ საზოგადოებრივი ორგანიზაციები. ძირითადად მისდევდნენ ხელოსნობას და სოფლის მეურნეობას, იყვნენ ძალიან კარგი მეღვინეები, ლუდის ქარხნები ჰქონდათ და რაც მთავარია, შვეიცარიული ყველის საწარმოები დაარსა ერთმა გერმანელმა, რომელიც გვარიც იყო კუჩენბახი, კურტ ფონ კუჩენბახი, და ყველაზე მდიდარი ამიერკავკასიელი გერმანელი გახლდათ. და სწორედ იმის სახელს დაუკავშირდა ეს გაზეთი. იმ ხრივ, რომ მართალია პირველ ნომერს აწერია, ბოლოში აწერია რედაქტორი არტურ ლაისტი და გამომცემელი კურტ ფონ კუჩენბახიო, მაგრამ მეორე ნომრიდან მოკიდებული კუჩენბახია გამოცხადებული რედაქტორადაც და გამომცემლადაც. გამომცემელი არის ის, ვინც აფინანსებს გამოცემას და რედაქტორია ის, ვინც ლიტერატურულ ხელმძღვანელობას უწევს რედაქციას. შემდეგ, ნახევარი წლის შემდეგ გაირკვევა, რომ ეს თლად ზუსტი არ არის ის, რაც აწერია მეორე ნომრიდან ამ გაზეთის ბოლო გვერდზე, იმიტომ რომ ეს ფორმალურად ეწერა ასე. ფაქტობრივი რედაქტორის და გამომცემელის არტურ ლაისტი ყოფილა, კუჩენბახის სახელი რეკლამისთვის უნდოდა გამოეყენებინა რედაქციას, მაგრამ საწინააღმდეგო შედეგი მიუღიათ. როგორც ჩანს, ხალხმა ეფიქრა, რომ თუ ასეთი დიდარი კაცი არის გამომცემელი რედაქტორი, ჩვენგან დახმარება რაღაც უნდა. გაზეთს ოდ არაფერი შესაწირავი აღარ მოდიოდა. ამის გამო უარი თქვეს კუჩენბახის სახელზე და წელნახევრის შემდეგ ისევ არტურ ლაისტი სახელი დაბრუნდა რედაქტორადაც და გამომცემლადაც. ანუ რა მინდა თქვა ამით? აი ამ არტურ ლაისტის დამსახურება იყო ის, რომ კავკასიელი გერმანელებისთვის დაარსებულ გაზეთში
კავკასიის სხვა ხალხთა ცხოვრებაც აისახა და მათი კულტურებიც, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ამჟამად. თორემ კიდევ ერთხელ მეორე პირდაპირ დანიშნულება კავკასიის ხალხთა კულტურების პროპაგანდისა ამ გაზეთს არ ახონია. ის უნდა მომსახურებოდა გერმანელ კოლონისტთა ინტერესებს, მათ გასაჭირზე დაეწერა, მათთვის ესწავლებინა საკითხები, რომელიც მათ გამოადგებოდათ მეურნეობაში, რაც თავარია აემაღლებინა განათლების დონე, რაც ძალიან დაბლა დაცემულა ამ დროისათვის და ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საწუხარი აქაური განათლებული გერმანელებისა. ძალიან დაბალი დონე იყო დაწყებით სკოლებში, სკოლები ჰქონდათ მათ თავიანთ ენაზე და მოხდა ისე, რომ სკოლა დამთავრებულმა წესიერად არ იცოდა გერმანული წერა-კითხვა, არ იცნობდა გერმანელ წერლებს, არ იცოდა მათი ნაწარმოებები, კურიოზებამდე მიდიოდა საქმე. აქ არის ამ გაზეთში სათანადო სტატიები გამოქვეყნებული, რომლებშიც ჩანს ის დაბალი დონე განათლებისა, რაც გერმანულ კოლონისტებს შორის სუფევდა. ეს ძალიან აწუხებთ და ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი ამ გაზეთისა სწორედ ამ დაბალი განათლების, ამ დაბალი დონის ამაღლება გახლდათ. ასეთ ვითარებაში ლაშტის დამსახურებაა ის, რომ სხვა კავკასიის ხალხთა ცხოვრებაც აისახა და მათი კულტურის შესახებაც გამოქვეყნდა, კულტურული მოვლენების შესახებაც გამოქვეყნდა ძალიან საინტერესო მასალები. ძალიან საინტერესო მასალები გამოქვეყნდა და თვითონ ეს არტულაისტი უცნაური კაცი გახლდათ. უცნაური იმხრივ, რომ აი რაღაცა დიდი ინტერესი ჰქონდა მცირე ხალხების კულტურათა მიმართ. ჯერ ევროპაში ყოფნისას ძალიან იყო დაინტერესებული პოლონური ლიტერატურით და პოლონური კულტურით და აქვეყნებდა წერილებს გერმანულ გაზეთებში პოლონური კულტურის შესახებ. პოლონეთი იმ დროისათვის რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში შედიოდა, როგორც საქართველო ისეთნაირად. ეს რუსეთი იყო ისევ, ისეთივე როგორც თქვა თბილისი ითვლებოდა რუსეთის გუბერნიად და გერმანელი ახალგაზრდა კაცი, მწერალი, ჟურნალისტი არტურ ლაისტი დაინტერესდა სწორედ ამ შედარებით რიცხოვანი ხალხის ცხოვრებითა და კულტურით, პოლონელების ცხოვრებითა და კულტურით. ამის შემდეგ მან ყური მოჰკრა, რომ ძალიან საინტერესო ლიტერატურები არსებობს თურმე კავკასიაშიც. მისცერა წერილები, მიმოწერა ჰქონდა იაკობ ნიკოლაძესთან, მერე ილია ჭავჭავაძესთან, რომელთაც დააინტერესეს ეს კაცი ქართული ლიტერატურით, საქართველოს ისტორიით და საქართველოს ჩამოსვლამდე გამოაქვეყნა მან, ჯერ კიდევ საქართველოს ჩამოსვლამდე გამოაქვეყნა გერმანიის დიდ გაზეთებში ძალიან საინტერესო წერილები ქართულ ლიტერატურაზე. შემდეგ იმდენად შეიყვარა ეს სფერო, რომ გადაწყვიტა სამუდამოდ დარჩენილიყო საქართველოში. ილია ჭავჭავაძის უახლოესი მეგობრები იყვნენ, ძალიან ხშირად იყვნენ ერთად. იშვიათი იყო, რომ ის დღე, რომ მათ ერთმანეთი არ ენახათ. ასეთი ახლო ურთიერთობა ჰქონდა გერმანელ წერასა და ჟურნალისტ ილია ჭავჭავაძესთან. სხვებთანაც, აგრეთვე წერეთელთანაც მეგობრობდა, ნიკოლაძე უკვე ვთქვით, იაკობ გოგებაშვილთან და საერთოდ ქართული კულტურის ცხოვრების ცენტრში ტრიალებდა. წერდა და სცემდა წიგნებს საქართველოზე, ძალიან ბევრი წიგნები აქვს გამოცემული და 1906 წელს ეს გაზეთიც დაარსა, კავკასიის პოსტი, რომელიც შეუსავლელი იყო მეოცე საუკუნის 70-იან წლებამდე. ვერაფერს ვერ ნახავდით ამ გაზეთის შესახებ. მადრე ვთქვით, ახლა მინდა გავიმეორო, რომ ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე სწავლისას ნოდარ ტაბიძისაგან შევიტყვე ამ გაზეთის არსებობა. როცა გაიგო, რომ გერმანულად კითხვა შემეძლო, მითხრა ასეთი გაზეთი გამოდიოდა, ნახე ერთი დაეწერა შეგარავენ, არის ის კაცსა რო ნახავს ეს გაზეთი, არავის არ წაუკითხავს და შესავლელი ხო არ არის და არ არის. თბილისში არ აღმოჩნდა მისი სრული კომპლექტი. ახლაც ჩვენს ეროვნულ ბიბლიოთეკაში მხოლოდ რამდენიმე ცალი 1914 წლის რამდენიმე ნომერი არის. ამიტომ მის მოსაძიებლად ასე დროს ჩვენ იძულებული ვიყავთ, თუმცა საქართველოში არ იყო რამე, მივიდოდით
ახლანდელ სანქტ-პეტერბურგს, მაშინდელ ლენინგრადში ჩავდიოდი და ეგ სალტიკოვ ჩედრინის ბიბლიოთეკაში, რომელიც საიმპერატორო ბიბლიოთეკა იყო და სავალდებულო ცალები იგზავნებოდა ყველა გაზეთის, ყველა ჟურნალის და ყველა წიგნის, იქ ყველაფერი არის, აქ შეიძლება ვერ იპოვოთ, შეიძლება კი არა, ბევრ ამას ვეღარ იპოვით, იქ ყველაფერი არის, ხელუხლებელი ძირითადად, ქართულად ახლა ეგ ვინ კითხულობს, ქართული პრესა მოქმედება შემო შემთხვევაში და თითქმის ხელუხლებელი აწყვია და თუ იქ მოხდებით ყველაფერი შეიძლება ნახოთ. რაც 1917 წლამდე რევოლუციამდე გამოდიოდა. ცხადია მე უკვე აღარ არის, ეს წესი მოიშალა, იმპერია დაიშალა, აღარც აღარავინ იყო ვალდებული, გაეგზავნა სანქტ-პეტერბურგში, გაეგზავნა სავალდებულო ეგზემპლარები. აი იქ ვიპოვეთ ეს გაზეთი, გადავაღებინე მიკროფილმი, ჩამოვიტანე და იმისი საშუალებით ვახერხებდი წაკითხვას. ეს მიკროფილმი ნეგატივი გახლავთ და სათანადო ხელსაწყოების გამოყენებით, გამადიდებელ ხელსაწყოების გამოყენებით მისი კითხვა თავისუფლად შეიძლება. აი ეს რაც შეიძლება და გვეთქვა ამ გაზეთის დაარსების შესახებ. ახლა არტურ ლაისტის დასახასიათებლად მინდა ერთი ფრაზა წავიკითხო. არტურ ლაისტის ინტერესების წარმოსაჩენად, ეხლა თქვი ეს ყველაფერი, მაგრამ აქ კომპაქტურად თვითონვე იტყვის. აი ასეთ რამეს, როცა ის წერს, როცა ის მიესალმება ოსური გაზეთის გამოსვლას, რომელიც გამოსვლას ვლადიკავკაზში იმავე წელს, ხათაშორის 1906 წელს დაარსდა პირველი ოსური გაზეთი. გაზეთი ოსურ ენაზე, რომელსაც ესეც ძალიან საინტერესო გახლავთ, ესეც არ გამორჩა არტულაიც და მიესალმება მას თავის ამ გაზეთში საგანგებო სტატიით, რომელსაც ჰქვია ოსური გაზეთი. დიახ, თვითონ ეს სახელწოდებაც ასე ერქვა, ოსური გაზეთი ერქვა აი ამ გაზეთს. ირონ გაზეთ. სხვათაშორის ოსები თავიანთ თავს ეძახიან ირონს და ეს სხვა ყველა ქართველების დასხვებით მას ეძახით ოსებს. ოსებს და ეს ქართული სიტყვა გახლავთ, ქართული სიტყვა არის, ეს ოს ეთი არის, ეთ ქართული მაწარმოებელია, როგორც კახეთი, იმერეთი, გეოგრაფიული ტერმინების მაწარმოებელი სიტყვა გახლავთ, თვითონ სიტყვა ოსიც არ ჩანს სხვაგან არსად, ქართული ჩანს, ძველ ქართულში იყო ოსი, ანუ ეს სიტყვა, რომელიც ჩვენ ვაჩუქებთ სოფლიოს, თორე თვითონ თავის თავს ირონს ეძახიან. ან და მთელი სოფლიო ქართულ სახელს ეძახის ოსეც. ეს კიდევ მეორე ეს ეთ სუფიქსი გვიჩვენებს რომ ქართული სიტყვა ეს კიდე იმდენი არაფერი ყველაზე საოცარი ის არის რომ ინგუშეთის შემთხვევაში ასეთი ვითარება გვაქვს ინგუშეთში რომ ეთ არის ინგუშეთში აი ეს ეთიც ქართული სუფიქსი გახლავთ ასე ამბობენ რუსები ასე ამბობენ სხვებიც ინგუშეთი როგორ ამბობენ რუსები? აი ამ ეთიანათობა ქართული სიტყვა ქვია. ქართული ტერმინი ეს მეორე ქართული სიტყვა რომელიც ამ შემთხვევაში გეოგრაფიული ტერმინი ტოპონიმი რომელიც ჩვენ ასევე ვაჩუქებთ სოფლიოს და მას იყენებენ. აი ქართული სიტყვების საერთაშორისო ასპარეზზე გასვლის ორი ჩვენიერი მაგალითი გახლავთ ესენი. და მიესალმა 1906 წელსვე დაარსდა ეს გაზეთი და ძალიან გახარებული იყო ამით არტურ ლაისტი. გახარებული იყო იმითი, რომ ცხარია გაიხარებდა მისი გული, ვინაიდან აი რა აინტერესებდა ყველაზე მეტად. აი ეს აინტერესებდა. რა გინდ მცირე რიცხოვანი იყოს ხალხი წელს ის ამ სტატიაში, რომელიც მან მიუძღვნა ოსური გაზეთის გამოსვლას ვლადიკავკაზში 1906 წელს. რა გინდ მცირე რიცხოვანი იყოს ხალხი ის მაინც ფლობს საკმაო რაოდენობა სულიერ სიმდიდრისას, რომელიც არ უნდა დაიკარგოს. ეს არის არაჩვეულებრივი დებულება და მაშინ ამისი თქმა დღევანდელივით ადვილი არ იყო. ამაზე ჯერ კიდე არ ფიქრობდა კაცობრიობა. ასეთი დიდი ყურადღება მცირე ხალხებს, მცირეარების კულტურას არ ექცეოდა. დღეს და ექცეოდა ძალიანც კარგია, რომ ბოლოს და ბოლოს, თუმცა სათანადო არა, მე ვიტყოდი, რომ მეტი ამხრივ საჭირო. იმაზე მეტი ყურადღება უნდა მიექცეს მცირე ხალხების, მცირე ენების და მცირე კულტურების შესწავლას, ვიდრე რომელიღაცა გადაშენების პირას მდგარი ცხოველის თუ მწერის მიმართ ვიჩენთ. თითქოს მეჩვენება, რომ ხანდახან მწერებზე და ცხოველებზე უფრო ზრუნავს მსოფლიო.
კაცობრიობა დღევანდელი, ვიდრე ადამიანებზე, ხალხებზე, ერებზე, ენებზე და კულტურებზე. არ გეჩვენება თქვენ ასე, მე ასე მეჩვენება. რომელიღაცა გადაშენების პირას მისულ ცხოველებს როგორ უვლიან, რა თავგამოდებით იბრძვიან მათი გადარჩენისთვის, გამრავლებისთვის, შესწავლისთვის და ხალხები ნაკლებად. აუღოთ ვიმეორებ, ამ მხრივ ბოლო დროს გამოსწორდა ვითარება და ძალიან კარგია, რომ ეს ასე და მიხვდა კაცობრიობა, რომ არ შეიძლება გაქრეს ენა, არ შეიძლება გაქრეს კულტურა. ეს აღარიბებს ძალიან კაცობრიობას და სიღარიბეს ყოველთვის ჯობია სიმდიდრე, ამ თვალსაზრისითაც. ხო, აი ამ პრინციპს, ამ თავისამ პრინციპს, რომ რაგინცერი ცხოვანი იყოს ხალხი, მას მოეპოვება ესეთი საგანძური, რომელიც არ უნდა დაეკარგოს, და მართალი ეს ზუსტად ასეა, აი ამის, ამ პრინციპის ხორჩესხმის მაგალითი გახლდათ რამდენიმე პუბლიკაცია, რომელიც მან და მისმა თანამშრომლებმა ამ გაზეთში დაბეჭდეს. აი, ახლა მოკლედ დავასახელებ რას. წეღან თქვი, რომ თუ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა არ იქნებოდა გერმანელებისთვის განკუთვნილი გაზეთი, იმას არ უთმობდა ადგეს. გასაგებიც არის, მას თავისი კერძო ვიწრო მიზნები ჰქონდა. რა იყო ის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ამ დროს მოხდა და ამ გაზეთშიც სათანადოდ გაშოხდა? ასეთი გახლდათ მაგალითად ილია ჭავჭავაძის მკვლელობა 1907 წელს. ეს იყო საერთო კავკასიური და კი არა საერთო იმპერიული და გნებავთ ევროპული მოვლენაც დიდი გამოხმაურება ჰქონდა ამ ასეთ ქვეყანაში და ცხადია ეს გაზეთის გამოეხმაურა 1907 წელს. ერთ წელს დაარსებული იყო სულ გაზეთი, რაც ილია ჭავჭავაძე მოკლეს რედაქტორის უახლოესი მეგობარი, როგორც თქვი, დატურ ლაისტისა და ცხადია გამოეხმაურა ის ვრცელი სტატიით, ილიას შესახებ დაწერილი ვრცელი სტატიით გამოეხმაურა ამ მოვლენას და ფოტოც დაბეჭდა. მისი ფოტოები ამ ჟურნალში თითქმის არ არის. ილია ჭავჭავაძის ფოტოს გარდა არც მაგონდება, რომ აქ ფოტო დაბეჭდილიყო. არის რამდენიმე ესკიზი, ფანქრით შესრულებული რაღაც ჩანახატი, მაგრამ სხვა ფოტო არა. აქ დაებეჭდა ფოტო, დაებეჭდა ილია ჭავჭავაძის სამი ლექსის თარგმანი, დაებეჭდა არტურ ლაისტისეული თარგმანი, რომელიც ადრე მას გამოცემული ჰქონდა გერმანიაში, დაბეჭდილ კრებულებში ჰქონდა შეტანილი. ორჯერ გამოსცა მან ქართველი პოეტები გერმანიაში და იქიდან. ასეთივე დიდი მოვლენა იყო აკაკი წერეთლის გრანდიოზული იუბილე 1908 წელს, რომელიც დიდხანს გრძელდებოდა, წლები გრძელდებოდა, რომ დაიწყო თბილისში, წლების შემდეგ რაჭაში დამთავრდა. ესეთი დიდი იუბილე ჩატარდა და ამასაც გამოეხმაურა, ძალიან კარგად გამოეხმაურა. ამასაც გაზეთი არის ვრცელი რეპორტაჟი საიუბილეო საზეიმო საღამოსი ოპერის თეატრიდან და იქ აკაკი წერეთლის სამი ლექსიც დაბეჭდა ამასთან ერთად, ისევ იმ თავისი ძველი თარგმანებიდან. სამწუხაროდ ესენი ახალი თარგმანები არ არის. გაზეთისთვის ყოველთვის ჯობია, რომ პირველი პუბლიკაცია გაზეთში ხდებოდეს. ყოველთვის მეტად ფასობს ის პუბლიკაცია, რომელიც პირველია. ეს გაზეთს ღირსებას მატებს. მაგრამ ამ შემთხვევაში ასე არა გვაქვს. გარდა ამ ორი ქართველი პოეტისა, არტურ ლაისტმა ქართველი პროზაიკოსის თხზულებაც გამოაქვეყნა ნოველა. აი ასეთი მწერალი იყო, მე ახლა გეტყვით სახელს დაგვრას თუ გაგიგიათ თქვენ. ანდრია დეკანოზიშვილი. არ გეხნებათ გაგონდელი იმის გამო, რომ მან ჩქარა დაანება თავი წერას. გამოაქვეყნა ხუთიოდე მინიატურა გამოაქვეყნა და იმ წუთში მიიპყრო ძალიან დიდი ყურადღება კრიტიკისა, არაჩვეულებრივი გამოხმაურება პოვა. ქართველ მოპასანს ეძახოდნენ გამოჩენილი კრიტიკოსები, კიტააბაშიძე, გომართელი, ალექსანდრე ხახანაშვილი, ივანე გომართელი, ალექსანდრე ხახანაშვილი და სხვები ძალიან ნაფასებდნენ და იურისტი გახლდათ სპეციალობით, ოდესაში სწავლობდა, შემდეგ უცხოეთში წავიდა და
უცბადვე დაანება თავი წერას. თუმცა დიდხანს იცოცხლა. გასაბჭოების შემდეგ, საქართველოს გასაბჭოების შემდეგ არჩია ემიგრანტად დარჩენილიყო ევროპაში და საქართველოს აღარ დაბრუნებულა. მაგრამ საინტერესოს გახლავთ, რომ აი ხუთი მინიატურიდან სამი თარგმნილი არის რუსულად და ერთი გერმანულადაც გახლავთ თარგმნილი. ახლა რა ისეთი მოთხრობა დაწერა ამ ახალგაზრდა კაცმა მაშინ, რომ აი ესე მიიქცია აი ამ არტურ ლაისტის ყურადღებად იმდენად, რომ თარგმნა კიდევაც მან ის თავის მშობლიურ ენაზე. მოთხრობა ძალიან საინტერესო გახლავთ. მოთხრობა ძალიან საინტერესო გახლავთ. ახლებური იმ დროისათვის ფსიქოლოგიური ყაიდის პრობლემა დგას ამ მოთხრობაში და ახლა ძალიან მოკლედ იმას გეტყვით, რომ რამდენიმე წლის შემდეგ იმავე თემაზე, იმავე პრობლემაზე თომას მანი წერს ორ მოთხრობას და ეს შენიშნა და ამის შესახებ გამოკვლევა აქვს დაწერილი კარ გერმანის, რომელიც ახლა ცოცხალი აღარ არის, ნიკო ანდრონიკაშვილს. მან შენიშნა არაჩვეულებრივი მსგავსება ანდრია დეკანოზიშვილის მოთხრობას პეპელა, ასე ქვია, მინიატურას პეპელას და თომას მანის ორ მოთხრობას შორის ერთი გახლავთ. სასაფლაოს გზა ადრეული მოთხრობა არის თომას მანისა და მეორეც ადრეული მოთხრობა ტობიას მინდერნიკელი. რამდენიმე წლით ადრე არის დაწერილი თომას მანის ამ ორ ნოველაზე ადრეა დაწერილი დეკანოზიშვილის პეპელა და მისი სხვა მინიატურებიც. ანუ რაღაცნაირად იგრძნო არტურ ლაისტმა, რომ რაღაცა უცნაურ და დიდ ლიტერატურასთან ჰქონდა საქმე. თორე ხომ გეუბნებით, თუ ძალიან მნიშვნელოვანი არ იყო თემა, რაც კულტურას შეეხებოდა, ეს გაზეთი იმას ხელს არ კიდევდა, გასაღწევად თუ კი იმის გამო, რომ მას თავისი ვიწრო და ძნელი საქმე ჰქონდა შესასრულებელი. და ასეთნაირად აღმოჩნდა აი ამ გაზეთის ფურცლებზე ანდრია დეკანოზიშვილის პეპელას გერმანული თარგმანი. სომხური ლიტერატურიდან ძალიან საინტერესო იყო ორი პუბლიკაცია. საეთნოვას ორი სომხური ლექსი დაიბეჭდა და ალექსანდრე ცატურიანის კლასიკოსი გახლავთ, 19 საუკუნის ბოლოს გამოჩნდა ეს პოეტი და ახლებური ხმით მიიქცია ყურადღება ახალი თემებით, განსაკუთრებით იმით, რომ ძალიან ბევრს წერდა თავის ღატაკ თანამოძმეებზე. უღარიბესი წრიდან იყო გამოსული. უღარეს მის ბიოგრაფიასო გაეცნობით, შეგეშინდებათ, ისეთი ცხოვრება აქვს გავლილი. ადრე დაობლდა დედითაც, მამითაც. სულ გაჭირვება, სულ უბედურება. და აი ესეთი პოეტი შეარჩია აი ასეთ ბიოგრაფიის და ასეთი შემოქმედებითი მწამსის პოეტი შეარჩია არტურ ლაისტმა თავის გაზეთში დასაბეჭდა. და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ პერიოდული ორგანოს მიმართულებას. რამდენად პროგრესულია საათვის პერიოდული ორგანო. და ჩემ და გასაოცრად მე არ მოველოდი ამას თავიდან, სანამ ეს კონკრეტული ნიმუშები არ ნახე, არ მოველოდი, რომ აი ასეთი გაბედული იქნებოდა, იმ დროისათვის მეტის მეტად გაბედული იქნებოდა ეს ჟურნალი, განსაკუთრებით არტურ ლაისტის რედაქტორობის პერიოდში. პარ იმასაც ვიტყვი, რომ სამი წლის განმავლობაში რედაქტორობდა იგი აი ამ გაზეთს. შემდეგ წავიდა რედაქციიდან მიზეზთა და მიზეზთა გამო, მაგრამ თანამშრომლობას მაინც აგრძელებდა, თუმცა ისე ინტენსიურად ვეღარ და მის მერე გაზეთმა რამდენიმე რედაქტორი გამოიცვალა. აი ეს ამბობ, რაც შეეხება საეთნოვას ლექსებს, ძალიან საინტერესოა, რომ ერთი ლექსი აქედან მე ვერსად ვერ ვიპოვე. არა ჩანს, არა და კარგად არის შესწავლილი ქართველი მკვლევარების მიერაც საეთნოვას
სომხური ლექსები, სრული კრებული, საერთოდ სომხური ლექსების არსებობს ქართულ ენაზე, ლევან მელიქსეთ-ბეგის მიერ შესრულებული. იმის შემდეგაც ამას მას თარგმნიან, რამდენიმე თარგმანი არის. ზეზვა მედულაშვილი, გივი შახნაზარი თარგმნიან მათ და ვერც მათი დახმარებით ვერ მოახერხე მე მიმეკვლია სადმე იმ ლექსის ორიგინალს, ან საერთოდ იმ ლექსის კვალს, ნებისმიერ კვალს სადმე, აი ჩვენში გარდა ამ კავკასიის პოსტისა. არ ვიცი ამის შესახებ წერ ამ წიგში, არ ვიცი გაჩვენეთ თუ რა წიგნი, წიგნი ეს გახლავთ მონოგრაფია აი ამ გაზეთზე, რომელსაც ჰქვია მოგზაურობა კავკასიის პოსტის ფურცლებზე. ეს რაც შეეხება სომხურს, ძალიან მნიშვნელოვანი არის ისიც, რომ თბილისის სომხური თეატრის იუბილე იყო იმ წლებში და დაიბეჭდა ავტოლაისტის სტატია და ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის მგონია, რომ აქ არის თვითმხილველის არტურ ლაისტის შთაბეჭდილებები სომეხ მსახიობზე პეტროს ადამიანი. ხსმენიათ ასეთი მსახიობი? ეს იყო დიდი ამ მის სახელობის არის ხუთაშორის თბილისის სომხური თეატრი პეტროს ადამიანის სახელობისა. ეს გახლდათ თურქეთში მცხოვრები სომეხი, სტამბოლელი სომეხი გახლდათ. სტამბოლში იყო ჯოგი კონსტანტინოპოლს ეძახის, კი ბატონო შეიძლება ასე ვთქვათ, დიდი კულტურული ცენტრი, სომხური კულტურული ცენტრი, სადაც გამოდიოდა გაზეთები, გამოდიოდა ჟურნალები, გამოდიოდა იდგმებოდა სპექტაკლი, რამდენიმე თეატრი არსებობდა სომხური სტამბოლში და მოღვაწეობდნენ არაჩვეულებრივი მსახიობები და თბილისში ეს მსახიობები ჩამოყავდათ ამ წერილიდან გავიგე მე, ჩამოყავდათ დასის გასაძლიერებლად. აქაური დასი სუსტი გახლდათ. მოყვარული მსახიობების მონაწილეობით ტარდებოდა სპექტაკლები და ხანდახან ახერხებდნენ და აძლიერებდნენ დას აძლიერებდნენ სტამბოლელი მსახიობებით. და ახლა მე მინდა წავიკითხო ეს ციტატა, როგორც ახლა თქვი, ეს არის უშუალო შთაბეჭდილება. პეტროს ადამიანი 42 წლისა გარდაიცვალა. ძალიან ახალგაზრდა, უნიჭიერესი მსახიობი ყოფილა. ყველა ვისაც ის უნახავს სცენაზე, ერთხმად აღიარებს ამას. არაჩვეულებრივად ნიჭიერი მსახიობი ყოფილა. 42 წლისა თავის შობლურ კონსტანტინოპოლში გარდაიცვალა. და აი ახლა ეს ერთი წუთით აი რას წერს მის შესახებ არტურ ლაისტი. ხო, ამ წერილს, რომელსაც ჰქვია სათაურად, ჰქვია აი მთელ ამ წერილს თბილისის სომხური თეატრის 50 წლის იუბილესათვის და 1908 წლის 32 ნომერში დაიბეჭდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თბილისური სომხური თეატრის ისტორიისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი სტატია არის. და მათ შორის აი იმითაც, რაც ახლა მინდა რომ თქვენს მოისმინოთ. აი არტურ ლაისტი გადმოგვცემს იმ დაუვიწყარ შთაბეჭდილებას, რაც მასზე თხემი ტერფამდე ჭეშმარიტი ხელოვანის, მისი სიტყვებია, პეტროს ადამიანის სცენაზე ხილვას მოუხდენია. მე ძალიან ხშირად მინახავს ეს დახვეწილი, ელეგანტური კონსტანტინოპოლელი, ჰამლეტის, ოტელოს, ფრანც მორის და სხვათა როლებში და ყოველთვის ნახტაცებული დარჩენილი ვარ მისი ძლიერი ჭკვიანური და ვნებიანი პოეტურობით ახსავსე თამაშით. ეს გამორჩეული ადამიანი, რომლის ბაგეთაგან სომხური ენა იტალიური უთ მელოდიურად ჟღერდა, კაცი, რომელიც მხოლოდ ხელოვნებისთვის ცხოვრობდა და ხელოვნებას აღმერთებდა, მაგიურ ძალას ფლობდა, რომლის წყალობითაც იგი უბრალო რიგით ადამიანსაც კი რამდენიმე საათით თანაგანცდით აღავსებდა და ხელოვნების აღფრთოვანებულთა ღონისძიებლად აქცევდა. აი ასეთი შთაბეჭდილება დაუტოვებია არტურ ლაისტს. ამითაც ეს გაზეთი საინტერესო გახლავთ, იმიტომ რომ ეს შთაბეჭდილება სხვაგან დაფიქსირებული არ არის.
აზერბაიჯანული ლიტერატურის თაობაზეც ძალიან საინტერესო მასალას პოულობთ. ამ შემთხვევაში აზერბაიჯანული პუბლიცისტიკის, სატირული პუბლიცისტიკის, მოდი ასე ვთქვათ, თაობაზე. და ეს გახლავთ, ეხან ხომ ვთქვით, რომ 1906 წელს კავკასიის პოსტი რომ გამოვიდა, იმავე წელს ოსური გაზეთიც დაარსებულა ვლადიკავკაზში. ასაც გახარებული შეეგება არტულაისტი. და იმავე 1906 წელს კიდევ ერთი ასეთი ჟურნალი უკვე აზერბაიჯანულ ენაზე გამოჩნდა თბილისში, სახელწოდებით მოლა ნასრედინი. ახლა თქვენ მიხვდებით, რომ ეს იქნებოდა სატირული იუმორისტული ჟურნალი, იქნებოდა აუცილებლად, ხომ? მოლა ნასრედინი და მთელი თავგადასავლები გადახდა მერე ამ ეს გასაკვირიც კი არის. ხო, რა არის გასაკვირი? აი ახლა მოგახსენებთ. გასაკვირი არის არტულაისტის ასეთი გაბედული თანადგომა ამ ჟურნალის მიმართ. ეს იყო რეპრესირებული ჟურნალი პირველი ნომრებიდანვე. გამოიჩინა მან იმითი თავი, რომ ყველა გადაიკიდა, ყველა ხელისუფალი, ყველანაირი ხელისუფალი გადაიკიდა, რაც თავარია თურქეთის და ირანის ხელისუფლებაც კი, იმის გამო, რომ იმათაც გადასწუდა. ძალიან კრიტიკული ჟურნალი გამოდგა. აი, უბრალოდ გაოცებულიც კი ვარ, 1909 წელს ჯერ ეს ჟურნალი როგორ ახერხებს ამდენს ლიში და მერე აი ამ რეპრესიების შემდეგ, რაც მის მიმართ განხორციელდა, არტულაისტი ასეთ თავგამოდებით როგორ იცავს მას. ძალიან სახიფათო საქმე იყო ეს, მაგრამ აი ესეთი ვაჟკაც ხალხი მოღვაწეობდა მაშინ ჟურნალისტიკაში. გიზო ნიშნიანიძე იყო ასეთი ჟურნალისტი და მკვლევარი სატირული ჟურნალისტიკისა, ცოცხალი აღარ გახლავთ, მას აქვს წიგნი სიცილის არქივიდან. და მოდი ვნახოთ, ეს ძალიან საინტერესოა, რაც წაღამთქვი იმის გამო ეს ყველაფერი, მოდი ვნახოთ, რას წერს იგი მოლა ნასრედნის შესახებ. ასე ახასიათებს მას გიზო ნიშნიანიძე თავის სიცილის არქივიდან ამ გამოკვლევაში. ეს გამოცემა პოპულარული იყო არა მარტო მუსულმანთა შორის, არამედ თბილისში მცხოვრებ სხვადასხვა ეროვნების მკითხველებშიც. ამას მოლა ნასრედინი აღწევდა თავისი მებრძოლი ბუნების წყალობით, რაშიც ეჭვიარ შეგეპარებათ, როცა გაეცნობით მოლას პირად საქმეს. პირად საქმეში იგულისხმება პოლიციაში, რომ საქმე იყო შედგენილი აი ამ ჟურნალის შესახებ. ამ პირად საქმეში უხვადყოფილი და ჩაკერებული ასეთი დოკუმენტები: მე თბილისის დროებითმა გენერალ გუბერნატორმა, გენერალ ლეიტენანტმა ტიმოფეევმა მივიღერა მხედველობაში უკიდურესად მავნე მიმართულება, რომელიც გამოამჟავნა თათრულ ენაზე თბილისში გამომავალმა მოლა ნასრედინმა. 1907 წლის 8 ივნის დავადგინე დაიხუროს ჟურნალი სამხედრო წესების მოხსნამდე. ამ დადგენილებიდან წელიწადიც არ იყო გასული და არტულაისტი ახტაცების გამომხატველი წერილით ეხმაურება თავის გაზეთში ამ მიამბოხე ხელისუფალთა აზრით უკიდურესად მავნე მიმართულების ჟურნალს და ხარში დაუდგა. არაჩვეულებრივი გაბედულებით დაუდგა ხარში. კარიკატურები იბეჭდებოდა ამ ჟურნალში. ორი კარიკატურისტი ემსახურებოდა მხრივ ჟურნალს. ერთი გახლდათ ქართული კარიკატურის ფუძემდებელი გერმანელი მხატვარი, რომელიც თითქმის ყველა მაშინდელ ჩვენს პერიოდულ ორგანოს აფორმებდა, ხატავდა მათთვის კარიკატურებს და ეს კაცი გახლდათ ოსკარ შმერლინგი, ძალიან ცნობილი ადამიანი ჩვენში, ქართული კარიკატურის ფუძემდებელი. და მეორე ნაკლებ ცნობილი, მაგრამ ძალიან საინტერესო მოღვაწე მხატვარი, ავსტრიელი როტერი. აი ეს ორი ადამიანი. ახლა აი ნახეთ როგორ აფასებს ამათ ნამუშევრებს იგივე არტულაისტი ამ წერილში. ეს როტერი იმითაა საინტერესო, რომ ხანდახან როტერიშვილის ფსევდონიმით აქვეყნებდა კარიკატურებს. ორივენი ღრმად ჩასწვდნენ, ორივეში იგულისხმებოდა ოსკარ შმერლინგი და როტერი. ღრმად ჩასწვდნენ
თათარი ხალხის სულს კარგად იცნობენ მის ყოფა ცხოვრებას და ბეგების, ხანების, აღების, მოლებისა და ყადების დასამახსოვრებელ კარიკატურულ სახეებს ქნიანო. აი ასეთი ჟურნალი, ხო, და რაც თავარია, აქ გამოჩნდა ამ სტატიაში სახელი მირზა შაფისა. მირზა შაფის სახელი თუ გაგიგონიათ, მირზა შაფი. მირზა შაფი გახლდათ თბილისში მოღვაწე ფილოსოფოსი და პოეტი, რომელსაც სახელი ევროპაში გაუთქვა მისმა მოწაფემ, ცნობილი აღმოსავლური მოგზაურობების ავტორმა, 1001 დღის სახელი ცნობილი მოგზაურობათა წიგნის ავტორმა, რომელიც თბილისში გაეცნო, თბილისში ჩამოვიდა მე-19 საუკუნის ბოლოს და პირადად გაეცნო მირზა შაფი, დაემოწაფა მას ფრიდრიხ ბოდენშტედტი, ძალიან ცნობილი მწერალი, რომანტიკოსი. თბილისში გაეცნო მას, მისგან სწავლობდა ენებს, ორი წლის განმავლობაში იყო მისი მოწაფე, ის აკითხებდა მას თავის ლექსებს, ეს ლექსები მან შემდეგ გერმანიაში წაიღო, თარგმნა, გამოაქვეყნა მირზა შაფის სიმღერების წყალობით და სახელი მოიხვეჭა იმ წუთში, მაშინვე ითარგმნა უამრავ ენაზე, კარგი გერმანული ლექსით არის თარგმნილი და თითქმის ყველა ევროპულ ენაზე გადაეთარგმნა. მირზა შაფი არაჩვეულებრივი პოლიგრაფიულ დონეზე გამოდიოდა და აი ესეც გამოჩნდა მირზა შაფის ნებისმიერ დახასიათებას წაიკითხავთ, რომ ესე ძალიან გაბედული და ვაჟკაცი კაცი გახლდათ, ფილოსოფოსი, პოეტი, კი ბატონო, მაგრამ თან ყოველგვარი ჩამორჩენილობის, ყოველგვარი რეტროგრადობის საშინელი მტერი. მისი ლექსების დიდი ნაწილი ეძღვნება სწორედ აი, თქვათ, როგორ ეს დახასიათებული ეს კაცი, აი, თქვათ, ჩვენს ქართულ ენციკლოპედიაში. მირზა შაფი და მისი ნამდვილი სახელი იყო ვაზეჰი. აზერბაიჯანელი პოეტი გახლდა, დაიბადა 1792-96 წლებში განჯაში, გარდაიცვალა თბილისში. 1840 წლიდან თბილისში მოღვაწეობდა, სამაზრო სასწავლებელში ასწავლიდა აზერბაიჯანულ და სპარსულ ენებს. აქვე დაარსა 1844 წელს ლიტერატურ-ფილოსოფიური წრე ვაზეჰის, მირზა შაფის, შემოქმედება შეიცავს ფილოსოფიურ ლირიკას, სატირული ჟანრის ნაწარმოებებს, სატრფელო ლექსებს, იბრძვის დესპოტიზმის, რელიგიური ფანატიზმის წინააღმდეგ, პიროვნების თავისუფლებისათვის, ამხელს ფეოდალური საზოგადოების მანკიერებას, დასინის ტირანებს. აი ასეთი შემოქმედი და მოაზროვნე გაახსენდა არტურ ლაის, როდესაც ლაპარაკობდა ჟურნალ მოლა ნასრედინზე და არ არის შემთხვევითი ეს, რომ გაახსენდა. არ არის შემთხვევა და რა გაახსენდა მისი. აი ნახეთ, როგორ ხიდს გაზდებს ახლა იგი თავის თანამედროვეობასა და წარსულ შორის. აი საინტერესო ჟურნალისტურ ხერხს გამოიყენებს ის, კიდემა ჟურნალისტურ სვლას გააკეთებს იგი აი ახლა. როდესაც ერთ კარიკატურას აღწერს, სადაც მასწავლებელი არის გამოსახული, რომელსაც საშინელი სიბრიყვი აწერია სახეზე, აი მისი გამომეტყველებაო, წერს არტურ ლაისტი, მირზა შაფის ლექს გაგვახსენებს, როდესაც ლექსი მოყავს, წისქვილის რაკუნი მესმის, მაგრამ ვერ ვხედავ ფქვილს.
აი ასეთი ლექსი აქვს ციტირებული. წის ქვილის რაკუნი მესმის, მაგრამ ვერ ვხედავ ქვილს. რა არის ეს? ეს გახლავთ ბოლო ტაეპი ორსტროფიანი ლექსისა, რომელიც ბოდენშტეტის 1001 დღის მე-6 თავში გვხვდება. მირზა შაფი ლექსად მოუთხრობს წიგნის ავტორსა და ახალგაზრდა ტურისტს ირანის შაჰთან სტუმრობის ერთ ეპიზოდს. შაჰის თხოვნით იგი დივანის ვეზირთა საბჭოს თათბირს დასწრებია და ხელმწიფის თხოვნაზე პირუთვნელად გამიზიარე შენი აზრი აქ მოსმენილზეო, ასეთი რამ განუცხადებია. ქართულ თარგმანში წყარედია: მე ვუთხარ გეტყვი, რასაც გრძნობ, არაფერს დაგიმალავ, წისქვილის რაკუნი მესმის, მაგრამ ვერ ვხედავ ფქვილსო. ანუ ლაპარაკი, საქმე არ ჩანსო. მარჯვედ მოხმებული ციტატით: ლაისტმა ხიდი გადო ახლო წარსულისა და თანამედროვეობის მამხილებლურ ცხოვრების გაუმჯობესებისკენ მიმართულ ტენდენციებს შორის. კითხულობს განჯელი ბრძენი შეახსენა, ითაც მიანიშნა, რომ მწვავე კრიტიკული გამოსვლები ცნობილი ჟურნალი მოლა ნასრედინი პროგრესული ტრადიციის გამგრძელებელია და არა მავნე მიმართულების პერიოდული ორგანო. ეხლა ერთ საკითხს კიდე შევეხები და მე მირჩევნია შეკითხვები მომცეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის მასალა, ბალაკო ბევრი არის და გული მწდება, რომ ყველაფერს ვერ ვასწრებ. ეს რო ამაზე რო არ თქვა ორივე სიტყვა არ შეიძლება. ჩემთვის დიდი აღმოჩენა იყო, მანამდე არ ვიცოდი არაფერი ამ ადამიანის შესახებ. ამ გაზეთში დაიბეჭდა ნოველა და მის შესახებ ძალიან საინტერესო წერილი. ეს გახლავთ სრულად უცნობი ჩვენში ასეთი ადამიანი, მწერალი ვოლდემარ ფონ ვიქსკული. ბალტიისპირელი გერმანელი, ბალტიისპირელი მაშინ რუსეთის იმპერიის ფარგლებში მყოფი ტერიტორიაზე ცხოვრები გერმანელი დიდგვაროვანი ბარონი ვოლდემარ ფონ ვიქსკული. და რომელსაც ეძახიან კავკასიის მომღერალს. კაცი, რომელსაც თითქმის ნახევარი მსოფლიო ჰქონდა შემოვლილი და ეძებდა, რა ვიცი, ყველაფერს, ღმერთს, ეშმარიტებას, თავგადასავლებს, ოფიცერიც იყო, ტოლსტოველიც იყო, რა ვიცი, რა აღარ, ამერიკის შეერთებულ შტატებამდე ჩავიდა, იქ დიდხანს დაჰყო, ლექციებს კითხულობდა, რომელიც ბრწყინვალედ გამოსდიოდა სავსე აუდიტორიებში. აი ეს კაცი დაბრუნდა და შემთხვევით მოხდა ეს, რომ გაიცნო კავკასია. და ამ კავკასიამ ყველა წელს ამას ერთხმად ევროპელი ჟურნალისტებიც, როცა მის წიგნები წაიკითხეს და ეს ჩვენი კავკასიის პოსტიც, კავკასია მასში პოეტი გააღვიძაო. ადრე ასე ემართებოდათ, რუსებს ემართებოდათ ასე ადრე, კავკასიაში ჩამოდიოდნენ და ხდებოდნენ აქ წერილები, ხდებოდნენ ძალიან ბევრი რუსი წერალი კავკასიაში. რამა კავკასიაში აღმოაჩინა თავისი მისრაფება აი ამ ყველაფრისადმი. ან თუ აქ არა, აქ ჩამოსვლის შემდეგ ახალი ძალით განახლებოდა ხოლმე, მათი შემოქმედებითი ენერგიის რაღაც ამოფრქვევა ეწყებოდა, ასე ემართებოდა ბევრს, ლერმონტოვს, პუშკინს, გრიბოედოვს, პროზაიკოსებსაც, ტოლსტოის მაგალითად და სხვებს. მაგრამ არა რუსი ავტორ ადამიანის მიმართ ასეთი რამ პირველად მოხდა და ამას საგანგებოდ აღნიშნავს ეს გაზეთი, ჩვენი გაზეთი კავკასიის პოსტი. აი ასეთ რაღაცას წერს: სლავურ სამყაროში მცხოვრებ გერმანელთა შორის ჭეშმარიტი პოეტური ნიჭი დაჯილდოებული პიროვნებანი არ ჩანდნენ და რაოდენ სასახარულო, რომ ამ ბოლო დროს ასეთი ტალანტის მოგვევლინდა. და რედაქციამ კითხვას წარუდგენს კავკასიაზე თავდავიწყებით შეყვარებულ მწერალს, ბარონ ვოლდემარ ფონ ვიქსკილს, აცნოს ის ბიოგრაფიას და შემოქმედების თავისებურებას. მან რამდენიმე წიგნი გამოაქვეყნა ზედიზედ კავკასიაზე, განსაკუთრებით დაინტერესებული იყო ოსების და ინგუშების ცხოვრებით. აი ძალიან იყო ამით დაინტერესებული და წერდა მათზე. ერთი მათგანის ერთი წიგნის ათაური არის „მადნაფიცნი“, მეორისი „კავკასიური ნოველები“. იქსკულის ამ რომანს გერმანული პრესის მაღალი შეფასება დაუმსახურებია და აქ არის რეცენზიები და მოყვანილი ციტატები. კავკასიის პოსტს გადმოუბეჭდავს. არაჩვეულებრივი პრესა ჰქონია. ეს ასე ვამბობთ ხოლმე, ჟურნალისტური ჟარგონია. იქსკულის ამ რომანებს საინტერესო შეფასებები გამოქვეყნებულა და
აი ამ ძმადაფინც ასეთი მიძღვნა უძღვის წინ. ასეთი მიძღვნა ავტორი უძღვნის ამ ხალხს ვის თქვენ თების გმირებს წერს ის. ღვთის საყვარელთ გიძღვნით ამ წიგს. ამით მე ვალს ვიხდი თქვენს მთებში. ესოდენ დიად და მაღალ მთებში. მე უფრო მაღალი და უფრო დიადი რამ ვიხილე. ვიხილე ერთგულება და სიამაყე. დაბუდებული მამაც გულებში, რომლებიც ღირსებას უფრო მეტად აფასებენ, ვიდრე სიცოცხლესა და სისხლს. ხოლო ის ნოველა, რომელიც კავკასიურ პოსტმა დაბეჭდა, აბრაგი, ასე ქვია, აი ამ ნოველას, აბრაგი, ოსების ცხოვრებიდან ერთი ნოველისტური ეპიზოდი გახლავთ, ნოველური ეპიზოდი გახლავთ ოსების ცხოვრებიდან, ჩემი აზრით, ჩინებული ნოველა, სხვადასხვა ეს არ არის იმ წიგში, წეღა რო დავასახელეთ კავკასიურ ნოველები, ეს ნოველა იმ წიგში არ არის. კავკასიურ ნოველები თბილისში არის, უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში ინახება და მე მაქვს მისი სრული ქსეროქსი. იქაც ძალიან კარგი მოთხრობები დაიბეჭდა კავკასიაზე, მაგრამ ეს იქ არ გახლავთ. შეიძლება ეს საგანგებოდ, შეიძლება ეს პირველად კავკასიის პოსტში გამოქვეყნდა და შეიძლება საგანგებოდ ამ გაზეთისთვისაც კი დაიწერა. ამის თქმა მე ახლა დაბეჭდებით არ შემიძლია. და თავის ამ წერილს გაზეთი ამთავრებს იმით, რომ გახარებულია და სიხარული დაუწყებს მკითხველს, რომ აი ეს იქსკული ახლახან კვლავ გამოემგზავრა კავკასიისკენ, რათა უწინარეს ყოვლისა ოსებისა და ინგუშების თავისებურ ჯერჯერობით ნაკლებად შესწავლილ ცხოვრებას კიდევ უფრო ახლოს გაეცნოსო. თუ ამ თარიღს დავხედავთ, რომელიც კავკასიის პოსტის ამ ნომერს უზის, 1914 წლის 23 მარტი, 5 აპრილი ახალი სტილით, მიხვდებით, რომ ვოლდემარ იქსკვილის კეთილშობილ განზრახვას განხორციელება არ ეწერა. მალე მსოფლიო ომი გაჩაღდა და მცირე ხალხთა კულტურების კვლევა შესწავლა დიდი ხნით გადაიდო. როგორც ჩანს, ტოლსტოის მიმდევარსა და მაშასადამე პაციფისტს, რომლისთვისაც ომზე დიდი უბედურება ქვეყნად არ არსებობს, ამის შემდეგ აღარც აღარაფერი, ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანი აღარაფერი დაუწერია. ის კი არა და, როგორც ზემოთ დამოწმებული ერთი ინტერნეტ გვერდიდან შევიტყვეთ, თავისი ქნელებების განადგურებაც უცდია. აი, ასეთი გახლავთ ეს კავკასიის მომღერალი, რომელიც ლეკოკას ბოდიში კავკასიის პოსტში წარმოდგენილია ერთი ნოველით და აგრეთვე მშვენიერი სტატიით მის შესახებ. იყო კიდევ თბილისში ერთი არაჩვეულებრივი გერმანელი, კალფონ ჰანი, ესეც სრულიად მივიწყებული და უგულებელ ყოფილი, რატომღაც ჩვენი გერმანისტიკის მიერ, რომელიც არაჩვეულებრივ წიგნებს წერდა კავკასიაზე. როგორ აღმოჩნდა იგი ახლა ორი სიტყვით გეტყვით, კალფონ ჰანი, მეფის ნაცვლის შვილების მასწავლებელი აღზრდელი იყო და მასთან ერთად იმდროინდელი მეფის ნაცვლის მიხეილ ნიკოლოზის ძის შვილებს ჩამოყვა ნეაპოლიდან თბილისში და მერე დარჩა აქ და ასწავლიდა ენებს გიმნაზიაში, ქალთა გიმნაზიის დირექტორიც გახლდათ ერთი ხანობა და აწყობდა მოგზაურობებს კავკასიის მთებში. შემდეგ ამ მოგზაურობებს წერდა წიგნებს და სცემდა გერმანიაში. არაჩვეულებრივი კრებულები აქვს გამოცემული კავკასიური მოგზაურობების სახელწოდებით, რომელთა კითხვას არაფერი ჯობია. შეყვარებული ადამიანი კავკასიაზე, როგორ იცის საქართველო, ყველა ქართველზე, ყველა მაშინდელ, ალბათ ყველა მეტი მომივიდა, მაგრამ მან იცოდა, სად ცხოვრობდა, იცოდა რა ქვეყანაში უწევდა არსებობა და წერდა ამაზე. თბილისის ისტორია აქვს დაწერილი, ორიგინალური, ეს არ არის კომპილაცია, არ გახლავთ, ორიგინალური. აქედან ჩანს, როგორ უყვარს მას თბილისი, როგორ იცის მან თბილისი. თამარ მეფეზე აქვს შესანიშნავი პუბლიკაცია და რაც თავარია, რომ გითხარით წიგნები კავკასიურ მოგზაურობის სახელწოდებით, სადაც აღწერს თუშეთში, ოსეთში, სამურზაყანოში, რაჭაში, და ვიცი, სად აღარ თავისი ინიციატივით ჩატარებულ ექსპედიციებს, სვანეთში თარგმნა სვანური თქმულებები და ოსური თქმულებების თარგმნა. აი ასეთი ლიტერატურა არსებობს კავკასიაზე, აი ამ კავკასიაზე შეყვარებული კიდევ ერთი გერმანელის ხელიდან გამოსული. ესენი ჩვენს ბიბლიოთეკაში აწყვია, ყველა შეუძლია ნახოს. კიდევ გიმეორებ, თუ გერმანული იცით, ესენი ძალიან კარგი საკითხავი არის. ძალიან კარგი საკითხავი გახლავთ
და ყოველთვის სასარგებლო არის ამგვარი წიგნების კითხვა კავკასიოლოგებისათვის. მე ამით დავამთავრებ, სათქმელი მაქვს დამრჩა უამრავი და თუ თქვენი შეკითხვები ეს წიგნი გამოსცა არტანუჯმა და იყიდება არტანუჯსა და ინტელექტს ერთი მაღაზია აქვთ, საერთო მაღაზია, საერთო ერთი გამომცემლობის ორი სახელია, ასე ვთქვათ, და შეგიძლიათ იყიდოთ მათ მაღაზიაში. ეს მაღაზია არის ვახუშტი ბაგრატიონის ქუჩა, მეტრო წერეთლიდან რო ამოხვალთ, იქ არის წერეთლის პროსპექტს პერპენდიკულარულია სახალხო ბოლოში და აი იქ არის, იქ შეგიძლიათ ეს შეიძინოთ. მე მგონი არის, ახლაც უნდა იყოს. მოგზაურობა კავკასიაში პოსტის ფურცლებზე. აქ ასეთი თავები გახლავთ კიდევ. ხო? აი ნახოთ რა არის. ხო, კავკასიისა პოსტის მიზანი და ამოცანები, ამითი ვიწყებთ. ქართული საზოგადოებრივი ცხოვრება კავკასიისა პოსტის ფურცლებზე. არტურ ლაისტის მხატვრული და პუბლიცისტური შემოქმედება, კავკასიის ხალხთა ლიტერატურა, აქ არის ქართული, სომხური, ოსური, აზერბაიჯანული ლიტერატურა, კავკასიის მომღერალი ცალკე აი ამ ექსკურსზე, საქართველოს ისტორია, გოეთე კავკასიისა პოსტის ფურცლებზე, ქართული სიტყვა კავკასიისა პოსტის ფურცლებზე, იუმორი. აი ასეთი გახლავთ აი ეს თავები. ხო, აი თუ ახლა შეკითხვები იქნება, მე ძალიან გამიხარდება, იმიტომ რომ ასე უფრო მიყვარს ხოლმე ურთიერთობა სმენელებთან. მე მაქვს შეკითხვა. დიახ. მაინტერესებს მოლანასრედინის გამომცემელი რედაქტორი თვითონ ამ ფსევდონიმით ვინც წერდა, თუ არის იმ ადამიანის? ხო, როგორ არა. ბიოგრაფია ცნობილი. მე ადრე მაქვს წაკითხული რაღაც ინფორმაციები, ოღონდ მე ვეძებდი, ვეღარ ვიპოვე. ეს იყო ჯაყელების ოჯახიდან მუსლიმი მესხი, რომელიც შემდეგ როდესაც ახალციხე გამოაცხადეს აზერბაიჯანული კულტურის ცენტრად, ნუ მე როგორც აზერბაიჯანელი ისე გამოსცემდა ამ ჟურნალს ესეთი ინფორმაცია. ხო, რა კარგია, ეგ შეკითხო რომ დამისვით. მე მაქვს ყური მოკრული, რაც თქვენ ბძანეთ ახლა გამიგონი ეს ამბავი, მაგრამ ამის საბუთი არა მაქვს. ეს გახლავთ დამაარსებელი და პირველი რედაქტორი ჯალილ მამედ ყულიზადე. ეს არის? კი, ანუ დაახლოებით. ჯალილ მამედ ყულიზადე. მეც არ მახსოვს ახლა ზუსტად სახელი და გვარი. ხო, აი ეს გახლავთ. ეს გახლავთ. ეს ცნობილი პიროვნება არის. ინტერნეტში შეგვიძლია მოვიძიოთ. აზერბაიჯანშიც ბადიუცემული, საკმაოდ დაფასებული სატირიკოსი გახლავთ. აი ეს რაც ვიცი, მე გამიგონი ეს, რაც თქვენ ბრძანეთ, მაგრამ არავითარი საბუთი არ გაქვთ. თქვენ თუ გაქვთ, შემთხვევით ძალიან საინტერესო იქნება ეს ამბავი. თუ ეს ქართველი მუსლიმი თუ არის, ძალიან ასე გამოდის. ჯაყელთა ოჯახიდან, მე ახალციხელი. ხო, რა საფუძველზე ბრძანეთ თამას? ის საფუძველზე ბრძანეთ თამას. ანუ მე წაკითხული მაქვს ინტერნეტში წავიკითხე, ანუ რამდენიმე წლის წინ და მე კიდე რომ ვეთქვი. რა ენაზე? ქართულად წავიკითხე. ქართულად მე რა სადაც კი ავკრიფე ეს არაფერ მაგ ძულს. მე მეც ვეძებდი და ანუ აღარ მახსოვს ეს ინფორმაცია ზუსტად სად მოვიციე. ხო, აი თუ მოიძებთ მაცნობეთ ძალიან დამავალებთ თუ არ დაგაუცხლებთ ეს სამბარ ბძანეთ. მოგესალმებით. მე მაქვს ორი შეკითხვა. თქვენ ახსენეთ ოსურენოვანი გაზეთი და ახსენეთ აზერბაიჯანულენოვანი გაზეთი. მე მაინტერესებს თუ გამოდიოდა აფხაზურენოვანი გაზეთი. და მეორე შეკითხვა, ასევე დასაწყისში თქვენ თქვით, რომ 1914 წელსაც კი გამოსულია რამდენიმე ნომერი და როგორ ეხმიანება კავკასიის პოსტი პირველ მსოფლიო ომს. რომელი წელი ბრძანეთ? ბოლო წელი თარიღი ვერ გავიგონ. ანუ თავიდან თქვენ ახსენეთ რომ 1914 წლის რამდენიმე ნომერი მოგვეპოვება საქართველოსიც კი და მაინტერესებს პირველ მსოფლიო ომს როგორ ეხმიანება? ხო, აფხაზური გაზეთი ამ დროს არა, მოგვიანებით გამოჩნდებოდა, ამ დროს არა, ხო გეუბნებით, აი ოსური გაზეთი ნამდვილად დიდი მოვლენა იყო ეს კავკასიის ხალხებისათვის და რა კარგია რომ არ დარჩა უყურადღებოდ არტურ ლაის. არ დარჩებოდა, დარწმუნებული ვარ, ის ასე იყო დაინტერესებული ამ ყველაფრით. ეხლა აი ამ სახით მე რო გაჩვენეთ, ეს გაზეთი გამოდიოდა
1906 წლიდან 1914 წლამდე ომის დაწყებამდე. ომის დაწყების დროს შეწყდა ამის გამოცემა. აღარ გამოდიოდა, მთელი ომის განმავლობაში აღარ გამოდიოდა. ომის დამთავრების შემდეგ უკვე მთლიანად შეიცვალა მსოფლიო, სულ გადაკეთდა, მთელი რუკები ხელახლა გადაიხაზა და განსაკუთრებით ჩვენს აი კავკასიას გადახდა დიდი თავგადასავლები იმ დროს. დამოუკიდებლობა, მერე ისე ოკუპაცია საბჭოთა რუსეთის მიერ. და თქვენ წარმოვიდგინეთ, გაზეთი განახლდა და დამოუკიდებელი საქართველოს არსებობის წლებში გამოდიოდა. სამი წლის განმავლობაში გამოდიოდა შეცვლილი სათაური იყო მარტო იგივე კავკასიისა პოსტ. იყო ორ გვერდიანი, ანუ ერთფურცლიანი ჯერ, მერე გახდა ოთხ გვერდიანი. სრულიად განსხვავებული პროგრამა და სრულიად განსხვავებული მიზნები. ამ დროს არ ვიცი გახსნდება თუ არა, მთელი ქაოსია ამ ჩვენს მხარეში. სანამ გერმანია ეგონათ იმარჯვებდნენ, ყველანი მას ეტმასნებოდნენ ამ გერმანიას. მერე ნახე ასევე ქართველებიც ცხადია, ნახეს რომ გერმანია დამარცხდა, მერე საფრანგეთისა და ინგლისის კენიბრუნეს პირი. დიდი არეულდარეულობა, იყო. აი ამ პერიოდში ეს გამოდიოდა, ეს გაზეთი. ეს ნომრები აღარ არის, რა თქმა უნდა, სანქტ-პეტერბურგის სალტიკო შედრინის ბიბლიოთეკაში აღარ არის, იმიტომ რომ აღარ იყო იმპერია და ესენი იქ აღარ იგზავნებოდა. რამდენიმე ნომერი, ძალიან ნაკლული კომპლექტები არის, იყო და მე იქიდან ამომიწერია ციტატები და მთელი სტატიებიც კი, იყო დიდი ხნის წინ თბილისის უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში. ახლა არ ვიცი რა მდგომარეობა, ბოლოს რო ვიყავი მე ვერ ვიპოვე, არც მოსაძებნია, ვეღარ ვნახე ის, მაგრამ ეს სხვა გაზეთი არის, სხვა გაზეთია. სათაურის გარდა ზედა თუ არაფერი არ აქვს. ახლაც გამოდის თბილისში კავკასიისა პოსტი, მესამედ აღდგენილი, ელზა გაბედავას მიერ და ის სცემს აი ამ მესამედ აღორძინებულ კავკასიისა პოსტს. ასეთია. რაც შეეხება ომს, ომის წინ აშკარად შეინიშნება აგრესიული პროპაგანდა გერმანული კულტურისა, გერმანული იარაღისა. არტურ ლაისტის ბარემ ვიტყვი ამასაც, არტურ ლაისტის რედაქციიდან წასვლის მიზეზად იმას ასახელებენ კვლევარები, რომ ამ დროს რედაქციაში მომრავლდნენო გერმანული იმპერიალიზმის აგენტები, მომრავლდნენ რედაქციაშიო და უნდოდათ თავიანთ სასარგებლოდ გამოეყინებინათ ეს გაზეთი, ამიერკავკასიაში ერთადერთი გერმანულენოვანი გაზეთი, უკვე დაარსებული და უნდოდა თავის იარაღად გამო და ამის გამო მიუტოვებია ლაის რედაქცია. ხო, ახლა როგორ შეასრულეს მათ ეს ამოცანა? რა ვიცი, ეს ცალკე საკვლევი თემაა, მე ამ მხრივ არ მიკვლევია. გაზეთი უზარმაზარი მასალა არის. წარმოვიდგინეთ ახლა თქვენ, კვირაში ერთხელ გამოდის 20 გვერდზე გაზეთი, კვირაში ერთხელ 1914 წლამდე, ნუ ხანდახან რამდენიმე თვით შეწდებოდა ხოლმე. ძალიან დიდი მასალა, ახლაც ბევრი რამ არის საკვლევი მასში, ყველასთვის, ყველა პროფესიის ადამიანისთვის მოეძებნება იქ საინტერესო მასალა, თუ ენა იცის, რა თქმა უნდა, გერმანული. აი ეს თქვენი კითხვის პასუხად. კითხვების უბრალოდ. მოგესალმებით, პირველში მადლობას მოგახსენებთ მომძანებისაც საინტერესო ლექციისთვის. მე მაინტერესებს თქვენ აღნიშნეთ, რომ რამდენიმე გამოცემაში ეგრეთ წოდებული წუწუნიცკი ისმოდა იმაზე, რომ დაფინანსება აკლდათო და თუ არის ცნობილი ტირაჟით რამდენი გამოდიოდა და თვითონ რა ღირდა ეს გაზეთი თუ ჟურნალი და როგორც მახსოვს წინა სალექციო კურსიდან ფრანგულ ჟურნალზე რო საუბრობდით, იქ იყო რომ ექსპორტიც კი ხდებოდა და გატანა ხდებოდა სხვა ქვეყნებში და ხდებოდა კავკასიური პოსტის შემთხვევაშიც. დიდი მადლობა კარგი შეკითხვისთვის. ხო, ტირაჟი ამისი ვიცით, 500 ცალს აღწევდა, როგორ ჩანს, 500 ცალს აღწევდა ტირაჟი. ამ ცნობების ამოკრეფა შეიძლება თვითონ გაზეთის ფურცლებიდან შეიძლება ამისი შეტყობა. ეხლა ფას რაც შეეხება აწერია ამას, ვასი ასე აწერია, მაგრამ რა გვინდა, მაშინ ელფას ჩვენ რაც გაუგებთ, ა თუ თქვენ გაუგებთ, იცით, გადა
გადაიყვანთ მაშინდელ ფაზზე. აი აქ წერი ასეთ, ხო, აგერ 10 კაპიკი ღირსო. თალკეული ნომერი 10 კაპიკი ღირსო. აი ესე წერია. გარდა ამისა გამოწერა თბილისში პირველივე გვერდზე არის 5 რუბლი წლიურად, 2 რუბლი და 50 კაპიკი ნახევარი წლით, 1 რუბლი და 25 კაპიკი მეოთხედი წლით და აი ასეთი ისინი აწერია ამას ყველაფერს. ამას ესენ აწერია თავში. ახლა რაც შეეხება გავრცელებას, ეს ძალიან საინტერესო გახლავთ იმ ხრივ, რომ მართლაც შეიძლება აქ რაზგინეს გააკეთო, მაგრამ თუ ამას არავინ წაიკითხავს, ხო? რა გამოვიდა? იყო წინა ლექციაზე ასე შეკითხო, რომ რამე გამოხმოვება ჰქონდაო აი ამას უცხოეთში. ხო, ამისთვის კეთდება ძირითადად, რომ ვიღაცამ გაიგოს, ხო, ეს ჩვენი ღირსება თუ ღირსობა, ბედნიერება თუ ბედურობა, ვიღაცამ უნდა გაიგოს, ხო? და რა დამოკიდებულება ჰქონდა ჩვენ, რომ ასე ძალიან გვიყვარს ეს ჩვენი კავკასია? სხვები რას ფიქრობდნენ ამაზე? ხო, არის ძალიან საინტერესო. ეს ძალიან საინტერესო. ახლავდა ესენიც ცხადია არის ამ ხრივ. გაზეთი კი მშვენიერი გამოვიდა. მას კითხულობდნენ რუსეთის იმპერიის მრავალ ქალაქსა თუ სოფელში. გამოსაწერი პუნქტები იყო მეთქი აქ, აი მიწერია სადღაც და ბარი, მოდი გეტყვით ამას ზუსტად, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის გავრცელების არეალი. ზებირად შემიძლია მითხრათ, რომ ევროპაშიც იყო გამოსაწერი პუნქტები, იყო თურქეთშიც, რუსეთის იმპერიის ბევრ ქალაქში, მაგრამ მინდა რომ აი ვიპოვო ეს ჩამონათვალი. Ну, თითქმის ჩამოთვალე. აი ეს არის. გაზეთი კი მშვენიერი გამოვიდა, მას კითხულობდნენ რუსეთის იმპერიის მრავალ ქალაქსა თუ სოფელში. საიდან ვიცი ახლა ეს? და ძალიანაც აფასებდნენ, ანე საიდან ვიცი. მაგალითად, რიგაში გამომავალი ბალტიშე ფრაუენ ცაიტშრიფტ, ბალტიური ქალთა ჟურნალი. 1908 წლის ივნისის ნომერში აქებდა არსებობის 2 წლის სტაჟის მქონე კავკასიშე პოსტს. მიმზიდველ გაზეთათვლიდა მას განსაკუთრებით მის ფურცლებზე წარმოჩენილი ადგილობრივი კოლორიტის გამო, ლოკალ კოლორიტ, აი ეს კომპოზიტორი ნახსენები, ადგილობრივი კოლორიტის გამო. ეს ძალიან საინტერესო შეფასება არის. აი და ის წერს, აი ეს ბარემ გეტყვით, რომ გადმობეჭდა კავკასიის პოსტმა ეს გამოხმაურება, შეფასება, დაბეჭდა თვითონ და აქვე ამავე გაზეთში წავიკითხე, ესე იქიდან ვთარგმნე. აი რა წერია, რა წერს ეს ბალტიის ქალთა ჟურნალი რიგაში გამომავალი? დიდი ხანი არ არის, რაც თბილისში არსებობს ჩინებული გაზეთი კავკასიის პოსტი, რომელიც წარმატებით გვაცნობს ამ თავისებური სამყაროს ყოფა ცხოვრებას, მის ღირსებებსაც და ნაკლსაც. არა მოკლე მშრალი ინფორმაციებით, რომლებიც შორეული მკითხველისთვის უმეტესად არაფრის მთქმელნი არიან, არამედ საფუძვლიანი ვრცელი კორესპონდენციებითა და წერილებით, რომელთა წყალობით სპეციფიკური ადგილობრივი კოლორიტი შორიდანაც საგრძნობი ხდება. არაჩვეულებრივი შეფასება გახლავთ, არაჩვეულებრივი შეფასება. შემდეგ ეს ჟურნალი თავის მკითხველებს ურჩევს მეოთხედი წლით მაინც გამოიწერონ კავკასიის პოსტი, რათა პირადად დარწმუნდნენ მის ღირსებებში. ასევე მაღალ შეფასებას აძლევდა კავკასიელ გერმანელთა გაზეთ სანქტ-პეტერბურგერ ცაიტუნგი და ოდესაერ ცაიტუნგიც, ოდესის გაზეთი, რომლის გამოხმაურება კავკასიის პოსტ 1908 წლის 29 ნომერში გადმობეჭდა. ხო, აი აგერ 1911 წლის მეორე ნომერში გამოქვეყნებული მონაცემებით გაზეთის გამოსაწერი პუნქტები არსებობდა მოსკოვში, სანქტ-პეტერბურგში, ვარშავაში, რიგაში, დონის როსტოვში, ვლადიკავკაზში, ბაქოში, ბათუმში, ბერლინში, პარიზსა და თეირანში. აი ასეთი გახლდათ გავრცელების არეალი. ხო, ახლა რაც შეეხება ამ ადგილობრივ კოლორიტს, ეს მართლა იგრძნობა, განსაკუთრებით იგრძნობა არტოლაისტის ფელეტონებში. მას ჰქონდა რუბრიკა ფელეტონების, ასეთი რუბრიკა მქონდა სათაურით თიფლისერ ფლაუდეაი, რაც ნიშნავს თბილისური ლაღბობა. და აი აქ ძალიან კოლორიტული ტიპები თბილისელებისა, ძალიან კოლორიტული განზოგადებული ტიპები, როსტომი და ვანო, სარქისი და კარაპეტი, ჰანესი, გერმანელი ჰანესი და მისი მეუღლე ბერბელე. აი ამ ეს ტიპები მოქმედები, ესენი არის პერსონაჟები ამ ფელეტონების და ძალიან კარგი საკითხავი ფელეტონები, ამას ცალკე თავი ეძღვნება ამ წიგში. და გარდა ამისა,
ადგილობრივი კოლორიტს ქმნიდა აგრეთვე ის ამბავი, რომ ერთი თავი მაქვს, არ ვიცი მიაქცია თუ არა ყურადღება, რომ წავიკითხე წეღან სარჩევიდან, აი ეს თავი ქართული სიტყვა კავკასიისა პოსტის ფურცლებზე. ეს რა უცნაურობაა, ეს რაღა უნდა იყოს, რა ქართული სიტყვა არის? არადა არის ქართული, ახლა რაშია საქმე? რუსული ბარბარიზმები ცხადია ჭარბობდა ქართველის მეტყველებაშიც, სომეხის მეტყველებაშიც, აქაური გერმანელის მეტყველებაშიც ჭარბობდა რუსული, რუსიზმები ჭარბობდა. ბუნებრივია ეს. იმპერიის ენა იყო და სახელმწიფო ენა იყო და სრულად ბუნებრივია დღემდე შემოგვჩა ჩვენ ეს ბარბარიზმები, ხო? და მაშინ ხო იყო და იყო და ამას ებრძვის გაზეთი, ამას ებრძვის და ფელეტონები იბეჭდება, რომ ასე ლაპარაკი როგორ შეიძლებაო, როგორ შეიძლება გერმანელი ასე ლაპარაკობდეს, გერმანულად ვერაფერს ვერ გაიგებთ, რომ ჩახვალდო და დაელაპარაკებით თბილისში გერმანელსო. აღშფოთებულები არიან ამის გამო, მაგრამ არა მარტო რუსული, აი ამ კორესპონდენციებში რუსული რაგასაკვირია, ქართული სიტყვებიც არის. აი ვთქვათ, კითხულობთ, გოლოვნის პროსპექტზე არის ძალიან კარგი, რა დავარქვა, არ ვიცი, მოდი, ჩანახატი. თუ გაქვთ საკითხული გოგოლის ნევის პროსპექტი, გოგოლის ცნობილი ნოველა ნევის პროსპექტი, ძალიან გავს იმის დასაწყის. ეთქობა იმის გავლენით არის გაკეთებული. აი როგორია გათენები და დაღამებამდე როგორია გოლოვნის პროსპექტი, ან რუსთაველის პროსპექტი. არაჩვეულებრივად არის აღწერილი მთელი ეს დინამიკა პროსპექტის ცხოვრებისა და იქ ასეთ რამეს კითხულობთ. აი ასე პირდაპირ დილა ადრიანო არ გამოდი, ახალგაზრდები არ ჩანან ჯერო, იმიტომ რომ არაფერი საინტერესო რა ხდებაო თბილისის ქუჩებში. ნო ხაინე თამაშა გიფტ, ასე წერია, ნო ხაინე თამაშა გიფტ. ანუ ნო თამაშა ქართული სიტყვა დაწერილი გერმანული ასოებით არც განმარტებული არ არის, რაც მიგვახვედრებს იმას, რომ ეს სიტყვა გასაგები იყო თბილისელ გერმანელებისთვის. თამაშა დღეს აღარ იხმარება ქართულში აქტიურად. ოინსნიშ სეირია. სეირი არაფერი არ არისო რა. არაფერი სასეირო არ არისო. აი ესე პირდაპირ. ან და მეორე ამ ადგილზე კიდე ასეთი რაღაცა. ხო, აი როდესაც მარტო ლაესტი წერს ქართულ თეატრში, ასეთი ფელეტონი აქვს ქართულ თეატრში და თავდება სპექტაკლი, ქალბატონი გაბუნია ცაღრელი თამაშობს ხანუმას და მაყურებელი გამხეულებელი ბერნიერი გამოდის გარეთ, ხო არა, ჯერ აღწერს სცენას, როდესაც ხანუმა მოიღებს და კითხულობს მზითვის წიგს, რო კითხულობს და აი ამ დროსო აი დიდი ამბავი გეთლოს, ესეთ რაღაც წერია, აი დიდი ამბავი გეთლოს, ან დიდი ამბავი დატრიალდა, დიდი ამბავიც ჭყალებს ჩასმული გერმანული გოთური ასოები წერია დიდი ამბავი და გეთლო, ან დიდი ამბავი დატრიალდაო. აი ასე, ყოველგვარი განმარტების გარეშე. ხო, ეს ძალიან საინტერესო ნაწილი. აი კოლორის ესეც ქმნიდა. ან და ვთქვათ, ეს კარგი, ეს ვთქვათ ქართული თემებია. გოლონის პროსპექტი, თბილისის ქუჩა არის, ხანუმა ქართული სპექტაკლია, ქართულ თეატრზე ლაპარაკი, მაგრამ ისეთ კორესპონდენციებშიაც კი, რომლებიც არ არის ქართულ თემაზე. აი თქვა ერთი კოლონიიდან იწერება ერთი კოლონისტი, იწერება რაღაც ფსევდონიმით, ეკორ ასე ფსევდონიმი არ მახსოვს და აღწერს იქ როგორ რა ხდება კოლონიაში და მოხარულია იმისი, რომ წელსო მარტიო, ძალიან თბილი მარტი იყო, აი ჩვენი მარტიო წელსო იყო, ძალიან თბილი მარტი იყო და აღარ შეეფერებოდა ეს სახელიო ქართველებრივ ეძახიანო, გიჟი მარტიო ქართველებრივ ეძახიანო, წელსო აღარ შეეფერებოდა ეს სახელიო. აი ახო აღარ არის ქართული თემა, აღარ თავისი კოლონი, თავისი ბოსნის ამბავს წერს კაცი და აი გიჟი მარტი. მეორე თაც ხდება ეს გიჟი მარტი, მაჭარი, ახლა გამარჯობა გაგიმარჯოს და ესეთი რაღაცები, ეს წავდომწო, ეს არ არის გასაკვირი. აი ესეც ქმნიდა იმ კოლორიტს, რომელიც შეუმჩნევიათ, აი შორეულ რიგას შეუმჩნევიათ და უფასებენ ამას გაზეთს. აი ეს სათქმელი ძალიან კარგია, რომ ამ შეკითხვამ გამახსენა, მინდოდა ამაზეც რაღაცა მეთქვა, ორი სიტყვა. აბა კიდევ რა გაინტერესებთ? მოგესალმებით პირველ რიგში. დიდი მადლობა საინტერესო ლექციისთვის. აქ უკვე მოვლა ნასრედინზე, ჟურნალზე შეკითხვა დაისვა და უბრალოდ იმას ცოტა განვავრცობდი. როგორც ვიცი და ახლა ინტერნეტშიც ვნახე უფრო აზერბაიჯანულ ენაზე, რადგან ეს პიროვნება, რომელიც გამოსცემდა ამ გაზეთს, შემდეგ აზერბაიჯანში გადაიხვეწა გასაბჭოების შემდეგ. და დღესაც აზერბაიჯანში, როგორც აზერბაიჯანის საზოგადო მოღვაწეს, ისე იცნობენ და ძალიან დიდ პატივს სცემენ.
ამავე ინფორმაციით კიდენ აზერბაიჯანული წყარო დამვიცი რომ ეს იყო ომარ ტიფიანი თურქული გათურქებული გვარი ქონდა ომარ ფაიკ ტიფიანი და იყო ახალციხის რაიონის სოფელ აწყურიდან წარმოშობით როგორც ვთქვი და საიდან გაქვს და საინტერესოა თუ გნებავთ აზერბაიჯანულ ენაზე შემიძლია გადმოგიგზავნოთ ლინკი ამის შესახებ თომა ჩაგელიშვილის მესხები თუ გაქვთ ნანახი იქაც არის ნახსენები ამ პიროვნების შესახებ 37 წელს ის ბრუნდება უბრალოდ სამოგზაუროდ მოდის საქართველოში და როგორც ეს ინფორმაცია ისე თომა ჩაგელიშვილის ფილმიდან ვიცი რომ ბერიას ბრძანებით აკავებენ და დახვრეტას მუშიან. აჰა, დიდი მადლობა, ძალიან დამაინტერესეთ. ნუ აზერბაიჯანულ ენაზე შემიძლია ახლავე გაჩვენოთ ეს ინფორმაცია. კი, ძალიან და არა აზერბაიჯანულზე ვერ წავიკითხავ. თქვენ კითხულობთ, თქვენ აზერბაიჯანულზე დანდებით? არა, მე თვითონ მესხი ვარ და ვიცი აზერბაიჯანულ. აა, რას მელაპარაკებით? უი, რა კარგი რაღაცაა მითხარით. მე მქონდა გაგონილი ეგა. ყურმოკრული მქონდა ეგ ამბავი, მაგრამ არავით არ საბუთი არ მქონდა. შემი მეცადე, მაგრამ ვერ მოვიყო. თომა ჩაგელიშვილის ფილმიდან გავიგონე ასე ვთქვათ ეს ამბავი. გასაგებია. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ კიდე გიმეორებთ. აი თბილისისთვის, როგორც ქალაქისთვის, როგორც კულტურის ცენტრისთვის, ძალიან საამაყო ამ ჟურნალის არსება მაშინ. წარმოიდგინეთ ხალხო რა დრო არის. 905 ახალი ჩავლილია. აი უზარმაზარი ამბოხება. გურიაში, მერე მთელ საქართველოში, მერე გადაედო ეს მთელ ჩრდილო კავკასიამდე მიაღწია ამან, რომელიც სისხლში ჩაახშვეს. ხო, ესეც დამა ვერ მომასწარე, მე თქვა რომ აი ამ გურიის 1905 წლის ამბოხებას ძალიან საინტერესო თხზულება მიეძღვნა აქ მემუარები ედუარდ იონის მოგონებები ერთი წელი ამბოხებული გურიაში ეს ედუარდ იონი გახლავთ ოფიცერი რუსეთის არმიის იმ ნაწილში იყო მაშინ რომელიც გურიაში შეიყვანეს ალიხანოვის მეთაურობით და ასე აღმოჩნდა გურიაში და 1905-დან 1906 წლის თებერვლამდე იქ იყო მის თვალწინ მოხდა ეს ყველაფერი და ისე შეაყვარა გურულებს თავი აი უცნაური ამბავი არის რომ საიდუმლო კრებებზეც კი ასწრებდნენ თავი საიდუმლო უცნაური ამბავია ძალიან უცნაური მერე ამანე ეს მოგონებები ერთ წელი ამბოხებულ გურიაში ჯერ გერმანიაში დაბეჭდა ვესტერმანს მონაცხევდა იყო ასეთი დიდი გერმანული ჟურნალი იმ დროს 1900 წელს და იქ გამოაქვეყნა და უცფადვე გამობეჭდა კავკასიისა პოსტმა ეს სტატია რომელიც აგრეთვე ძალიან დიდი გაბედვა უნდოდა მაშინ ამის დაბეჭდა იმიტომ რომ დიდი სიმპათიით არის დაწერილი აჯანყებულებისადმი დიდი სიმპათიით ხო და ეს გამახსენა ამ ამბავმა და რა შეეხება იმას რომ აი თბილისში გამოდიოდა აი ასეთი მიამბოხე ჟურნალი როგორც იყო მოლა ნასრედინი აზერბაიჯანულ ენაზე ეს დიდი ღირსება არის ქალაქის დიდი ღირსება იმ დროს ასეთი რაღაცა რომ რა გამოდიოდა აი მთელი იმ თავგადასავლებად და მთელი დავიდარაბად რაც გადახდა ჟურნალს და მის გამოცემას ღირდა ეს ამბავი რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ ამითი შეგვიძლია აი ასეთი ჟურნალისტიკა გვაქვს და არ ვიცი თითქმის შეუსწავლელი ქვია იმას მე და თქვენ რომ ამას ძალიან გვიან გავიგებთ ან ვერ გავიგებთ საერთოდ ესე წავალ დამქვეყნიდან აი ასეთი რაღაცები ასეთი ფაქტები იშვიათია სხვა ქალაქების ისტორიაში რომ იყოს ამგვარი ფაქტები ის საყოველთაო ცნობილი იქნებოდა და თავს მოეწონებდა სულ ყველა აზერბაიჯანელს და ქართველს და რა ვიცი მე ყველა. დიდი მადლობა აი მაგ ინფორმაციისთვის შევეცდები რომ ეს რაღაცა მაგ ხრი მოიპოვო. კიდევ მოგესალმებით, მინდა გერმანელების მიგრაცია შევეხო, რამ განაპირობა თავიდანვე მათ მიგრაცია კავკასიაში. რელიგიურმა პირველ რიგში და პოლიტიკურმა ვითარებამ, რაც მაშინ შეიქმნა გერმანიაში ნაპოლეონის მოძრაობის შემდეგ, გაღატაკდა გერმანიის სამთავროები, გერმანია ამ დროს სამთავროებად არის დაშლილი, ერთ-ერთი სამთავროს ქვია ვიურტემბერგი. შვაბია არის ეს, შვაბები იყვნენ ესენი, ვინც აქ იყვნენ ჩამოსული, ისეთი ლაპარაკობენ, რომ თქვა ბერლინში გერმანელს არ ესმის მათი ლაპარაკი. შვაბები გახლდათ ესენი და გახდნენ სექტანტები. პიეტისტთა სექტა იყო ასეთი გავრცელებული და რომელმაც დაისახა მიზნად გადასახლებული იყვნენ ათასწლოვან სამეფოში პალესტინაში, სადაც ქრისტეს აფლავი ეგულებოდათ და ეს იყო მათი მიზანი.
ვერ გვეობოდა ამათ ვერც ეკლესია იქაური, ვერც ხელისუფლება, უცნაური ხალხი, ხალხი იყო, სექტანტები უცნაური უცნაურობები გამოირჩევიან, მოგახსენებათ, ეს არის მათი საერთო თვისება და ვიურტემბერგის მართველმა მაშინდელმა სთხოვა რუსეთის იმპერატორს ალექსანდრეს, რომ იქნებო შენს ტერიტორიებზე, ცარელ ტერიტორიებზე დაასახლო ესენიო და ასე უნდა გათავისუფლებულიყო ამადგან. ალექსანდრე მათ გააგრძელა ეკატერინე მეორის პოლიტიკა, რომელიც რუსეთის ცარელ ტრამალებზე გერმანელებს ასახლებდა და იფიქრა, რომ დავასახლებო. ამითი უნდოდა მას რამდენიმე საქმე მოეგვარებინა, ასე ვთქვათ. ჯერეთი მართლაც დაუსახლებელი ადგილები ბევრი იყო და ესენი შეევსო. მეორეც ახალი მუშახელი გაეჩინა ქვეყანაში, გამრჯე ხალხი კი იყო ნამდვილად. არაჩვეულებრივად ააყვავეს აქ თავიანთი კოლონიები. ქართველი ავტორები წერენ, რომ სირცხვილეო, შეხედათ როგორ არის გერმანული და როგორ ყვავის გერმანული კოლონიები და ჩვენ სოფლები რასა გავსო. აი ესეთი ასეთი სტატიები იბეჭდებოდა მაშინდელ გერმანელების ცხოვრებაზე, წიგნებიც გამოდიოდა ადრე, ჯერ კიდევ გასაბჭოებამდე. აქ მაქვს კარგი ბიბლიოგრაფია და იქ არის ერთი ავტორი ბურჭულაძე, ახლაც მახსენდება, რომელიც დიდი ქებადიდებით იხსენიებს გერმანელ კოლონისტებს. და აი ამის გამო ხო, ახლა რა შეასახნ, მათ დაპირდნენ, რომ კი ბატონო, წადით პალესტინაში, მაგრამ გზა ხო უნდა გაიაროთ ჯერ და ამასობაში უნდოდათ როგორმე დაეტოვებინათ აქ. და მოხდა ესე, რომ მართლაც დარჩენ. ჯერ ძალიან დიდი გაჭირება გადახდათ გზაში. გაჩნდა ინფექციური დაავადებები, შეეყარათ ნახევარი, ამის შედეგად განადგურდა ნახევარი, რა დავარქვა, ტოლვილები არა, ნუ რა ვიცი, აი ამ ემიგრანტებისა, კი ბატონო, ასე იყოს. აქ რომ ჩამოაღწო, დიდხანს ოდესაში კარანტინი მოუწყვეს და თვეების განმავლობაში ამ კარანტინში გაატარეს და უსმელი უჭმელები გაჭირებულები როგორც იქნა ჩამოვიდნენ, ჩამოაღწიეს თბილისში. აქ მათ და აქ გაჩერდნენ. ამასობაში რუსეთ-თურქეთის ომი დაიწყო და შეიკრა გზები, მერე ქოლერა გაჩნდა, ამან გააჩერდა, მერე ქოლერამ გაწყვიტა უამრავი კიდე აქ თბილისში. თურქები დაესხნენ თავს და აყვავებული სოფლები დაუწიოკეს და დახოცეს და გაიტაცეს ხალხი. ესეც ძალიან ტრაგიკულად განიცადეს, მაგრამ მრავლდებოდნენ, მაინც მრავლდებოდნენ, მაინც არ მიუტოვებიათ გარჯაშ, რომ არ მიუტოვებიათ კოლონიები უკვე 19 საუკუნის ბოლოსათვის აყვავდა ეს კოლონიები, როგორც ახლა გითხარით, ამას ჩვენი ქართველი ავტორებიც აღნიშნავენ. და მაგრამ 1842 წელს, როცა თვითონ ჩაწყნარდა ეს ყველაფერი, ომიც აღარ არის, ეპიდემია ჩაცხრა და მოხდა განხეთქილება. მათ შორის ერთმა ნაწილმა ისევ გაიხსენა ის ძველი მიზანი 1000-ლოვან სამეფოში გადასახლებისა და პალესტინაში, მეორე ნაწილს მოეწონა აქ ყოფნა და აქ დარჩეთო. მაშინ გადაწყვიტეს, რომ ხო, ხელისუფლებას თხოვა მათ, რომ გააგზავნეთო დელეგატებიო, დეპუტაცია გააგზავნეთ და ნახოსო რა ვითარება არის. ჩავიდნენო და დაბრუნდებიან, მერე გადაწყვიტეთო გინდა თუ არა რომ წახვიდეთ აქედანო. მართლაც ორი კაცი გააგზავნეს, რომლებიც ჩავიდნენ პალესტინაში გაზაფხულზე, წავიდნენ, შემოდგომისას დაბრუნდნენ და თქვეს, პირადად ჩვენ არავითარი სურვილი აღარ აგვაქვს პალესტინაში განგზავნების. და იქ იყო და ეგ ამითი დამთავრდა ყველაფერი ამაზე ლაპარაკი და დარჩენ აქ. გოთ გეზეგნეთეს ლენქენ, ასე ეძახიან საქართველოს ხვთი კურთხეული ქვეყანა. ეს იქედან მაქვს ეს გამოდ, გოთ გეზეგნეთეს ლენქენ. და ძალიან მადლიერი არიან, რომ ქართველმა ხალხმა ისინი მიიღო და აი მისა შესაძლებლობა აქ დამკვიდრებულიყვნენ. ერთ პატარა ლექსს ავიკითხა, უფრო სწორად წკარეც მისას, ეს რა ლექსი გახლავთ, 1907 წლის 57 ნომერში დაიბეჭდა არტურ ლაისტის ვრცელი ლექსი, რომლითაც იგი გაზეთის მკითხველებს კავკასიშე პოსტის მიერ მოწყობილ ზეიმზე ეპატიჟება.
რედაქციები მართავენ ხოლმე ზეიმებს. ევროპაშიაც არის ასეთ ზეიმები. გაზეთები აწყობენ ზეიმებს. და აი აქაც ეპატიჟებოდა გერმანული კოლონიების ისტორიასაც შეახსენებს. თავიანთი კოლონიების ისტორიას სწავლობდნენ დეტალურად და ორი ვრცელი ნარკვევი გამოქვეყნდა მათი გადმოსახლების, აქ დამკვიდრების ისტორიაზე, აი ამ გაზეთში. გთავაზობთ ორ ნაწყვეტს ამ ლექციიდან, მეორე სტროფს მთლიანად და მეხუთე სტროფის ბოლო ორ სტრიქონს, ქართული წყარედი. თითქმის ერთი ეს ლექსიათ არის ძალიან კარგი ლექცია, კარგი ვერსიფიკატორი იყო. არტურ ლაის დიდი პოეტი არ იყო, მაგრამ ვერსიფიკატორი კარგი იყო, ლექსი ემარჯვებოდა. თითქმის ერთი საუკუნე გავიდა მას შემდეგ, რაც საბედისწერო ხეტიალის მერე პირველმა გერმანელებმა აქ დაიდეს ბინა. უცხო მზის ქვეშ, უცხო ადამიანებს შორის. ისინი დიდი ხანია ამ მიწაში განისვენებენ. შორს თავიანთი ძმებისა და მშობლიური კერისაგან. ჩვენგან მეტის მოთხოვნის უფლება აქვს იმ ქვეყანას, რომელმაც თავის უბეში შეგვიფარა. აი ასეთი სამართლობელი ტრიქონები არის ქართველების მიმართ ამ ლექსში. ხო, აი ეს ურთიერთობა ადგილობრივ მოსახლეობასთან, აქაც წინააღმდეგობრივი აზრები შეიძლება წაიკითხოთ გამოკვლევებში და მე მინდა რომ ამის შესახებაც ძალიან მოკლედ და სწრაფად მინდა რომ მოგაწოდოთ ამის შესახებ ცნობები. ესეც საინტერესო მგონია აი თქვენი პროფესიის და თქვენი ინტერესების ხალხისათვის. ერთი წუთით ეს აი აქ უნდა იყოს. ეს აქ უნდა იყოს. ხო, აი აქ უნდა იყოს. აი აქ უნდა იყოს. ამას ავიგეთხავ რა. კავკასიელ გერმანელთა ცხოვრების ყაიდა. ხო, მაგრამ იმას გეტყვით, რომ დაიწყო მეორე მსოფლიო ომი ფაშისტურ გერმანიასთან, ესენი გადაასახლეს. ომის დაწყებისთანავე ერთ ღამეში გადაასახლეს, ისე როგორც ინგუშები და ჩეჩნები, ესენიც გადაასახლეს ყაზახეთში და შუა აზიის ზოგიერთ რესპუბლიკაში. 51 წელს ომი რო დაიწყო, ცოტა ხანში. გადაასახლეს. ახლა ნაწილი იქ არის, ნაწილი მერე დაბრუნდა, ნაწილი გერმანიაში წავიდა, მაგრამ მთელი მას შემდეგ სულ ყაზახეთში ცხოვრობდნენ და იქ იყო უკვე მათი ძირითადი ნაწილი. ზოგიერთი დარჩა აქ, როგორღაც მოახერხეს. კავკასიელ გერმანელთა ცხოვრების ყაიდა მათი იმედები, ტანჯვა და სიხარული ძირითადად კავკასიის პოსტის ფურცლებს გაშემორჩა. აი აქ არის, აქ დათლად დაინახავთ ყველაფერს და ძალიან საინტერესო ცხოვრება გადაგეშლება თვალწინ. როცა გაზეთში გამოქვეყნებულ კორესპონდენციებს ვეცნობით, ადვილად წარმოვიდგენთ ამ ადამიანებს ზურებსა და ბაღბოსნებში მოფუსფუსეთ. ვხედავთ, როგორ განიცდიან ამინდის ჭირვეულობას, როგორ ხარობენ უხვი მოსავლით, როგორ სწავლობენ შილერსა და გოეთეს სკოლაში, როგორ ზეიმებს აწყობენ, როგორ წარმოადგენენ სცენაზე ვერაგობასა და სიყვარულს შილერის პიესა, როგორ იყოფენ ჭირსა და ხინს მეზობელ ხალხებთან. რაც შეეხება მეზობელ ხალხებთან დამოკიდებულებას. გავრცელებული აზრია, თითქოს გერმანელი კოლონისტები ერთობ კარჩაკეტილ ცხოვრებას ეწეოდნენ, გაურბოდნენ სხვა ეროვნების ადამიანებთან ურთიერთობას. 1946 წელს გამოქვეყნებულ ნაშრომში გერმანელი კოლონისტები და ადგილობრივი გლეხობა ამერკავკასიაში აკადემიკოს პატაგოგუშვილი იმოწმებს 1891 წლის კავკასკი კალენდარში დაბეჭდილ ცნობას, რომლის მიხედვით გერმანელი კოლონისტები ყოველთვის ცხოვრობდნენ და ცხოვრობენ სავსებით იზოლირებულად აბორიგენთაგან განცალკევებული ცხოვრებით. გუგუშვილი 1946 წელი უკვე გადასახლებულები არიან. ჩემი აზრით, როგორმე რომ გაამართლონ მათი ელიმინაცია კავკასიიდან, აი ამას ამ ხერხსაც მიმართეს. ამ და კიდევ რამდენიმე, თუმცა ამას კავკასიის კალენდარი მართლა წერდა ადრე. იმას კიდე თავისი მიზნები ჰქონდა კავკასიის კალენდარს, ის მიზნები ჰქონდა, რომ არ დაახლოებული იყვნენ გერმანელები და ადგილობრივი მოსახლეობა. ალბათ, აი ამ და კიდევ რამდენიმე ამის მსგავსი შინაარსის მასალაზე დაყრდნობით გუგუშვილი წერს: საქართველოში კოლონისტები ცარიზმის კოლონიური პოლიტიკის გავლენით სწავლობდნენ რუსულ ენას და არა ქართულს და ამდენადვე არ უახლოვდებოდნენ რა ადგილობრივ მკვიდრთ, ცხადია, მათ შორის კულტურულ-ეკონომიური ურთიერთობის გზები ამხრივაც დახშული იყო. ახლა მე ვწერ, რა საკვირველია, ენობრივი, სარწმუნოებრივი და კულტურისმიერი ბარიერები ადვილ დასაძლევი როდია. მაგრამ იზოლაციონიზმისგან სწრაფვის ბრალდება,
რაც ხშირად გამოთქმულა აქაურ გერმანელ კოლონისტთა მისამართით გადაჭარბებული ჩანს. ამ სტერეოტიპული წარმოდგენის დასარღვევად იქნებ მარიენფელდიდან სარტიჭალიდან. მიღებული ეს კორესპონდენცია გამოდგეს, რომელიც კავკასიისა პოსტის 1914 წლის 19 ნომერშია დაბეჭდილი. აი რა არის. მარიენფელდში იქაური პედაგოგის რ. შმიდის საიუბილეო საღამო გაუმართავთ. მასწავლებლის კორესპონდენტი გვაუწევს. პედაგოგმა ბრიმ ტიფლისმა, ფსევდონიმია ასეთი, თბილისელი ყოფილა ეს ბრიმი, თავისი კოლეგისა და მეგობრის დაწვრილებითი ბიოგრაფია გააცნო დამსწრედ. წარმოიდგინეთ, დამსახურებული პედაგოგი, იუბილეა მისი და გამოდის კაცი და ლაპარაკობს მის შესახებ. შემდეგ ერთი ქართველი სასულიერო პირი და რამდენიმე მასწავლებელი გამოვიდა სიტყვით. სიკეთე და ბედნიერება უსურვეს იუბილარს. ბოლოს საზოგადოება ფანჩატურში მიიწვიეს, სადაც უხვის უფრა იყო გაშლილი. ყველას ძალიან ჩქარა გაეხსნა ენა. სიტყვა-სიტყვას სადღეგრძელოს წაება უწყვეტლი რუსულ და გერმანულ ენებზე. შიგადაში მშვენიერი გალობაც ისმოდა. ბატონი შმიდის ქართველი კოლეგები განსაკუთრებით გამოირჩეოდნენ თავიანთი ნაციონალური სიმღერების შესრულებით. რატო არის ეს იზოლაციონიზმი? რატო არის, ხო? აი, მშვენიერი. ახლა ვნახოთ აბორიგენი მოსახლეობისა და გერმანელ კოლონისტთა ურთიერთობის ურთიერთდამოკიდებულების სამსახველი ერთი პასაჟი არტურ ლაისტის თხზულებიდან, რომლის სათაურია იოანეს კრემერი. მოთხრობა აქვს აქაურ გერმანელების ცხოვრებაზე. ხოლო ქვესათაური ასე ჟღერს: მოთხრობა კავკასიელ გერმანელთა ცხოვრებაზე. ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი, კოლონისტი ტრაუნი, თანასოფლელთან ერთად თბილისს მიემგზავრება. და ციტატა: გზად მათ დრო და დრო ხალხი ხვდებოდა, მეზობელი ქართული სოფლების ცხოვრებნი. ტრაუნს ყველა თავაზიანი გამარჯვებით ქართულად დაესიტყვა, ესალმებოდა. ზოგი ჩერდებოდა კიდეც და საუბარს გაუბამდა ქართულად ან შვაბურად. ესეც ცოდნიათ ქართველ შვაბურად. ხო, ეს იმათი გერმანულია. ვინაიდან მას ტრაუნს ბევრი მეგობარი ყავდა და ვინც მას იცნობდა, გული მიუწევდა მისკენ. დამთავრდა ციტატა. არავით არის საფუძველი, ახლა მე ვწერ, არა გვაქვს ვიფიქროთ, რომ აქ აღწერილი ვითარება რეალობას არ შეესაბამებოდა. რატომ მოიგონებდა არტურ ლაისტი, თუ ასეთი ურთიერთობა არ იყო, რა ძალა ადგა. გერმანელთა და, ხო, ყურადღებას იქცევდა გერმანელ კოლონისტთა ორგანიზებულობა და დისციპლინა. დავიმოწმებ ერთ ციტატას მამაჩემის, გეოლოგ სოლომონ ბრეგაძის მოგონებებიდან, რომელშიც ის შთაბეჭდილება ასახული, რაც ბავშვობაში 1923 წელს ამიერკავკასიის გეოლოგიურ ტექნიკუმში სწავლისას მოუხდენია მასზე შამქორელ კოლონისტებთან შეხვედრას აზერბაიჯანის ტერიტორიაზე ყაზახის რაიონში. აი ციტატა, ეს მომავალში მემუარები გახლავთ. ერთხელ ახალი გზის ტრასას ბეგარის მოსახლეთ შამქორის გერმანული სოფლის მოსახლეობა მოადგა. ჩამოვიდნენ ორგანიზებულად ცხენის ოთხთვალა ურმებით. ყველა ურემზე მიკრული იყო ღვინის პატარა კასრი და სურსაც სანოვაგე. გერმანელებმა თავიანთი ბეგარა სამ დღეში მოილიეს და ისევ მწყობრად გაუდგნენ გზას შინისაკენ. უყურებს ამას 15 წლის მამაჩემი და უკვირს ასეთი ისა ცხოვრების ასეთი დალაგებული და ორგანიზებული წესი და მანერა. ხო, აი ესეც მოასწარი რომ მეთქვა. კიდევ? ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი ლექციისთვის და დედოფლის წყარო მოგწერა, რომ რამდენიმე მსმენელი სწავლის გაგრძელებას გერმანიაში აპირებს და ძალიან საინტერესო იყო დღევანდელი ლექციის თემა მათთვისო და ასევე მადლობას უხდის კავკასიურ სახლს ბატონი ლევანის მოწვევისთვის. მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა ბავშვებო. ხარული ვარ.